საგამომშვიდობით დაიწყოთ. მოგესალმებით ჩემო კარგებო. პირველ რიგში გილოცავთ ახალი წლის დადგომას 2025 წელს და გვეძლება კიდევ ერთი შანსი, რომ ახალი წელი დავიწყოთ კომპანია ლიბგურთან ერთად. ჩემო სტუმრებო, ჩემო მოწვეული სტუმრებო, პირველ რიგში თქვენ მოგესალმებით, ვინაიდან გამოგვიყევთ დრო და ხართ ჩვენთან ერთად და მერწმუნეთ ეს დრო არ ჩაივლის ფუჭად და არის ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი თქვენი წინსვლისთვის და სწორედ ახლა ახალ წელს შეგიძლიათ ახალი შესაძლებლობები გამოიყენოთ, რომელსაც გვთავაზობთ საოცარი კომპანია ლივგუდი, რომლის მსგავსი ჯერ მსოფლიოს არ ახსოვს ჩემო კარგებო, იმიტომ რომ კომპანია ლივგუდი არის ინოვაცია და ჩვენ საქართველოს გუნდი კომპანიასთან ერთად ვიდგავთ ფეხს, რასაც ქვია, იმიტომ რომ კომპანია ჩვენთან საქართველოში შემოვიდა დაარსებიდან 4 თვეში ჩემო კარგებო, ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველოს გუნდი ვართ სათავეში და ეს შანსი არ უნდა გაუშვას არც ერთმა ქართველმა. უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო ქალბატონ ნანა ლომიძეს, რომელმაც ეს საოცარი კომპანია შემოიტანა საქართველოში და გვაზიარა ამ საოცრებას და მისი 8 წელი მოკლედ კიდევ არ არსებობს არ აღნიშნოთ ის ზრუნავს როგორც დედა ზრუნავს თავის შვილებზე, ანალოგიურად ზრუნავს ჩვენზე. მოკლედ არის ადამიანობის მაგალითი. თუ გინდა რომ ავიღოთ მაგალითი, ამისთვის ძალიან კარგი იქნება ქალბატონ ნანა ლომიძეს თუ მივბაძავთ. მოკლედ კომპანია ლივგუდი არის ვიტყოდი 21 საუკუნის ინოვაციური კომპანია ჩემო კარგებო, იმიტომ რომ მსგავსი ჯერ მსოფლიოს ნამდვილად არ ახსოვს. არის ქსელური და კლუბური სისტემა ერთად გაერთიანებული, ესე ვამბობთ ხოლმე, მაგრამ თლად ასეც არ არის. იმიტომ რომ ქსელურში ჩვენ ვიცით რომ არის მოწვევები და თითქოს ამიტომ ვადრით კომპანიას ქსელურს. მაგრამ ჩვენ ესეც უნდა აღვნიშნოთ, რომ ჩვენმა დამაარსებლებმა ბატონმა ბენგლისმა და ნოუდერ ხაზანმა უკვე განაცხადეს, რომ ჩვენთან რეფერალური სისტემა შეწყდება, მაგრამ როდის შეწყდება ეს ზუსტად არ ვიცით. და აქედან გამომდინარე ჩვენ გამოვრიცხავთ, რომ კომპანია არის ქსელური. და რატომ გამოვრიცხავ, რომ არის კლუბური? ჩვენ ვიცით კლუბური კომპანიები ჩემო კარგებო, როგორიც არის Amazon-ი, AliExpress-ი, მსგავსი კომპანიები, გამოწერების კომპანია, ონლაინ გამოწერები, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ იქ არავის არ ერიცხება ხელფასი. და აი ამიტომ ვამბობ, კომპანია ლივგუდი არის ინოვაცია. არის სიტყვა, ახალი სიტყვა მსოფლიოში ჩემო კარგებო და ნამდვილად ბედნიერი ვარ, რომ ვარ კომპანია ლივგუდის წარმომადგენელი. კომპანია ლივგუდი დაარსდა 2022 წლის 13 დეკემბერს ფლორიდის შტატში. არის იურიდიულად გაფორმებული ლეგალურად, რადგან ფლორიდის შტატში მეტად ექცევა ჩემო კარგებო ასეთ ფორმალობას ყურადღება და არ არსებობს რომ პირამიდან მსგავსი რაღაცა ფლორიდის შტატმა მისცეს მას რეკომენდაცია რომ გავიდეს მთელს მსოფლიოზე და კომპანია ლივგუდი 220 ქვეყანაშია უკვე შესული და ყოველ თვე უკვე გვემატება ახალი ქვეყნები და მალე ვიქნებით მთელი მსოფლიო. და მიხარია ჩვენი გუნდი ასე რომ იზრდება და ნამდვილად მინდა 2025 წელი იყოს ჩვენი აღმავლობის, იყოს ჩვენი თვალსაწიერის გაზრდის, დავინახოთ ზუსტად ის, თუ რას გვთავაზობს კომპანია ლივგუდი. მოგახსენეთ, რომ კომპანია დაარსდა 2022 წლის 13 დეკემბერს და სულ რაღაც 2 წლისაა კომპანია და ჩვენც მე მაგალითად მოვხდი 250,000 ადამიანში და ჩემს შემდეგ უკვე 1,500,000-ზე მეტი ადამიანი დარეგისტრირდა კომპანიაში. რაც იმას ნიშნავს ჩემო კარგებო, რომ აქ არის ჩამონასხმი ადამიანების და როდესაც დაიწყება ეს ჩამონასხმი, პირველი გავა
საქართველოს გუნდი. საქართველოს გუნდში წამოვა ის ჩამონასხმი ჩემო-კარგებო, თუმცა უშრომელად არაფერი არ ხდება. კომპანია იმდენად მრავალფეროვანია, იმდენად ბევრი რამ შეგვიძლია კომპანიაზე ვისაუბროთ. ბევრი სიკეთეები აქვს და ამის ართქმა ნამდვილად დანაშაული იქნება ჩემო-კარგებო. ამ წუთას კომპანიას აქვს წარმოდგენილი საოცარი ბიოდანამატები. ამ ეტაპზე ყოველთვიურად უკვე ამის გვემატება 1 ან 2 პროდუქტი, რომელიც არის ნატურალური, ისეთ ადგილზე მოპოვებული მცენარეებისგან დამზადებული, სადაც ადამიანს ფეხიც არ დაუდგამს. და მსგავსი მეთოდით ჯერ არ არის შექმნილი არც ერთი პროდუქცია არც ერთ ქსებულ კომპანიაში. ესეც აუცილებელი, ეს არის ნანოტექნოლოგიით ჩემო-კარგებო შექმნილი ჩვენი ბიოდანამატები, თუმცა როდესაც მე ამ კომპანიაში შემოვდიოდი, არც კი მიფიქრია, რომ მე ვისაუბრებდი კომპანიის დანამატებზე. იმდენად მომეწონა მარკეტინგი. იმდენად მალე შეგვიძლია, თუ კი ვიშრომებთ, გავიდეთ საოცარ შედეგებზე, საოცარ ხელფასებზე. თუმცა ბიოდანამატებმა იმდენად საოცარი შედეგები დადო ჩემო-კარგებო, ჯანმრთელობის მხრივ, იმდენად მალე გავდივართ შედეგებზე, არ შეიძლება რომ ბიოდანამატებს გვერდი აუვაროთ, რასაც ქვია. პირიქით, ჩვენ შეგვიძლია პროდუქტის დავაინტერესოთ, პროდუქტითაც დავაინტერესოთ ადამიანები და მოვიწვიოთ ჩვენს გუნდში. გავაცნოთ საოცარ ბიოდანამატები და გამოვაჯანმრთელოთ ჩემო-კარგებო ადამიანები და ჯანმრთელობასთან ერთად მათ ექნებათ ფინანსური კეთილდღეობა. ჩვენი დამაარსებლები, ბატონი ნოურდერ-ხაზანი და ბენგლისკი 25 წლის განმავლობაში მოღვაწეობდნენ სხვადასხვა კომპანიებში, ქსელურ კომპანიებში, იყვნენ დისტრიბუტორები და ისინი არიან ძალიან ჭკვიანი ადამიანები, კრეატიული ადამიანები, შეგიძლიათ მათზე ინფორმაცია დაგუგლოთ, მოიძიოთ, არაფერი არ არის ფარული, იმდენად ღია არიან კომპანიის დამაარსებლები, რომ მეილზეც კი შეგვიძლია მათ დავეკონტაქტოთ, მივწეროთ. აი, არ ვიცი, იმდენად ლოიალურები არიან ჩემო-კარგებო, აი, არაფერი დაფარული არ არის. და ამით იმის თქმა მინდა, რომ მრავალ მხრივ შეგვიძლია კომპანიაზე საუბარი. არა ერთის მხრივ, რომ აი არის საოცარი მარკეტინგი. არა იმის მხრივ, რომ წარმომადგენლები ყავთ, საოცარი ადამიანები. არა ის, რომ ბიოდანამატები გვაქვს, აი მრავალ მხრივ შეგვიძლია ვისაუბროთ კომპანიაზე, ოღონდაც არ უნდა გავჩვენდეთ, ნამდვილად უნდა ვისაუბროთ. მოკლედ, კომპანია ლივგუდი, რომელმაც შეცვალა ჩემი ცხოვრება და ჩემი უკვე ახლობლების ცხოვრებაც. მე უკვე მირეკავენ ჩემთან ერთად დარეგისტრირებული ადამიანები, მაგალითად გუშინ ჩემს პირადთან მქონდა საუბარი. აიღო, პასიურად იყო, აი რომ ვამბობთ ხოლმე, რომ აი არ ჩანს ადამიანები ჩამონასხმი არ არის. ჩემთან ძალიან ბევრია უკვე მეგობრებო ჩამონასხმი და ეხლა გეტყვით საოცრებას. წელიწად ნახევრის განმავლობაში ჩემი ერთ-ერთი პარტნიორი არც კი შესულა თავის აკაუნტში. ჩემი მოწვეული და მირეკავენ ამის წინ გუშინ საუბარი მქონდა და $200 დახვდა ანგარიშზე. იცით რა მხელა მოტივაცია იყო? მას იმხელა ჩამონასხმი ყავდა თავისი გვერდითი სტრუქტურიდან. მთლიანად ამ ადამიანთან იყო ჩასული. და $200 ქონდა დარიცხული, მან მაშინათვე თავისი დედა დაარეგისტრირა ჩვენთან, თან შემოვიდა, რა თქმა უნდა, მეტად გაეცნო კომპანიას, რომ დაინახა შედეგი და დაინტერესდა ძალიან ჩვენი საოცარი ბიოდანამატებით ასევე. და ასე რომ მეგობრებო, ეს არის რეალობა, ჩვენ არ ყვებით. ვამბობთ ხოლმე, რომ ნამდვილად თავიდან ვფიქრობდი, რომ ნამდვილად ზღაპარში ვარ მეთქი, მაგრამ ეს არის რეალური ზღაპარი ჩემო-კარგებო. და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს შანსი ნამდვილად არ უნდა გაუშვათ არც ერთმა ქართველმა. რადგან ასეთი შანსი ცხოვრებაში ვფიქრობ ერთხელ ეძლევა ადამიანს. და ეს რომ არ დავინახოთ, ეს იქნება დანაშაული. ეს რომ ჩვენ სტრუქტურას არ დავანახოთ, ეს იქნება დანაშაული. აი რაღაცნაირად თვალსაწიერი უნდა გაუხსნათ ადამიანებს, გულიდან წამოსული უნდა ვისაუბროთ რეალური შედეგები. აი ახლა მაგალითად მე რაც ვთქვი,
რეალური შედეგები ის რომ დაამარცხა ჩვენმა ბიოდანამატებმა დიაბეტი. Psoriaze გვაქვს საოცარი შედეგი. სახსრებზე გვაქვს საოცარი შედეგი. Აი არ ვიცი. ძალიან ბევრი სიმსივნე დაბლოკა ჩემო კარგებო ჩვენმა საოცარმა სიბიდო. და აი მსგავსი შედეგები, როგორ არ შეიძლება ჩვენს გარშემო კარგად ვიცით, რამდენი ადამიანია გაჭირებული, რამდენს უჭირს და რამხელა ბიზნესი კეთდება აფთიაქებით და ვიღებთ მოკლედ ამ მედიკამენტებს და შედეგი არაფერი არ აქვს და ჩვენი საოცარი ბიოდანამატებით ორ კვირაში ჩემო კარგებო საოცარ შედეგებს ვდებთ დაავადებული ადამიანები და ეს ისეთი პროდუქტი არის. უნდა მივიღოთ ეს პროდუქტი პროფილაქტიკისთვის. 6 პროდუქტი, რომელსაც კომპანია გვთავაზობთ უფასო გზავნილით. ეს იმას ნიშნავს, რომ აქაც საჩუქრის სახით მეგობრებო, თუნდა გადავიხადო გზაში ჩამოსვლის, ხო? 30 იქნება თუ $20. აი ამას აღარ ვიხდი სულ რაღაც მინიმალური ან $2 ან საერთოდ შეიძლება არაფერი არ გადავიხადოთ. უბრალოდ ვიხდით პროდუქციის ის რაც შედის პაკეტში $100 ვიხდით და მხოლოდ აი ამით რომ დავიწყოთ, ეს არის პროფილაქტიკისთვის, ეს არის ჩემო კარგებო აუცილებელი თუ გინდა ვიყოთ ჯანმრთელები, რა თქმა უნდა და ჯანმრთელად რო ვართ, ენერგიაზე რო ვართ, მე უკვე ყველაფერი გვინდა, ხო? მოკლედ, გითხარით რომ კომპანია ლიგუდო ნამდვილად შეცვალა ჩემი ცხოვრება. უკვე შეიცვალა ჩემი ცხოვრება, გავედი სოლიდურ თანხებზე, მაგრამ მე ვიცი რომ უკეთესად ვიქნები 2026 წელს და მარტო მე არ მინდა რომ ვიყო კარგად ჩემო კარგებო, მე მინდა თქვენც იყოთ კარგად. და ასე ერთმანეთს დავუდგეთ გვერდში, ერთმანეთს გვერდში დგომით გავიდეთ ამ საოცარ შედეგებზე. მოკლედ, მოგახსენებთ ახლა რას გვთავაზობს კომპანია, მოგახსენეთ რომ გვაქვს ამ წუთას ჩემო კარგებო ბიოდანამატები, მაგრამ კომპანია ლიგუდი არის გაყიდვების პლატფორმა. აქ შემოვა ყველაფერი, რაც კი არის გაყიდვადი. მოგეხსენებათ პატარა რაღაცაც რომ ბიზნესი წამოვიწყოთ, რამხელა დრო გჭირდება რომ რაღაცა ააწყო, ხო? ახალი კომპანია, ინოვაცია, კრეატივი, რაც აქდევს ჩემო კარგებო ამ კომპანიაში, ამ ყველაფერს ხო გაძღოლა უნდა, ამ ყველაფერს ხო მოფიქრება უნდა. აი თანდათან ჩვენ რომ დავრეგისტრირდით, თავიდან მაგალითად არ იყო კლინიკა, ხო? ჩვენ იქ შევდივართ და ჩვენი პროდუქტის და შემქმნელები, ცოლქმარი ბუტკინები პირდაპირ რეკომენდაციას გვაძლევენ ჩემო კარგებო, ჩვენ აქ არ გვიწევს კითხაობა, აი მოდი ახლა ეს მიიღე, მოდი ეს გასინჯე, აი ახლა ამის მერე ეს მიიღეთ ეს დანამატი. არა. დაგვემატა ჩვენს ჩატში, ჩვენს გვერდზე საოცარი კითხვა-პასუხის რეჟიმი, სადაც დიაგნოზს დაგვისვავს ჩვენი წარმომადგენლები, ბუტკინები, პროფესორები, უფასო ვიზიტი, წარმოგიდგენიათ? და გვინიშნავენ, გვაძლევენ დანიშნულებას. და იმასაც კი გვიწერენ. აი, ღვიძლი რა მდგომარეობაში გვაქვს მაგალითად, გული რა მდგომარეობაში გვაქვს, დეტალურად შემოკარგებო ყველაფერს. ისე გვიწერენ, რომ აი არ ვიცი. სასწაული არის. ასევე დაგვემატა ახლა სიახლე, მაგრამ ვფიქრობ დროებით გაიშვა ალბათ ისიც ბოლომდე არ არის ჩაშვებული, კოოპერატივით დაგვემატა, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ შეგვიძლია, როგორც მოგახსენეთ, რომ გვაქვს საოცარი ბიოდანამატები და მსოფლიო ქულს ნამდვილად შემოკარგებო უკვე ვერ აუდიან კომპანია ლიგუდის პროდუქტს. ვერ აუდიან, უკვე იმდენად მოთხოვნადია და თვითონ კომპანია მოიძია დაინტერესებული ადამიანები, ვისაც აინტერესებს ეს ბიოდანამატები და შემოდიან ჩვენთან $35. შეგვიძლია ეს ადამიანები შევისყიდოთ ჩვენ თვითონ, რა თქმა უნდა, ჯერ არის დაწყებული ვერცხლის სტატუსიდან და ვთქვი, რომ ერთი გაშვება უკვე გაიშვა და ჩვენ სავალალოდ ვერ მოვახერხეთ საქართველოს გუნდმა მაშინაც რომ შეგვეძინა ეს კლიენტები და რას გვაძლევს ეს კლიენტი. ისინი არიან შემოკარგებო მუდმივი მომხმარებელი ამ საოცარი ბიოდანამატების და მათგან
შესყიდული მათგან ნაყიდი ბიოდანამატებიდან ჩვენ ხელფასები ამოგვდის. აი ამას გვაძლევს ჩვენ ეს კოოპერატივი. ასევე კომპანია გვეუბნება, რომ ჩვენ ვიმუშავებთ, რომ ამ ხალხს მივაწოდოთ ინფორმაცია, რომ ისინი გახდნონ პარტნიორები. და სრულიად შესაძლებელია მე რომ ვიყიდო კლიენტი, გადავიხადო $35, მაგრამ ამაზეც არის საუბარი, რომ $35 არ იქნება, ამაზე მუშაობენ, რომ კლიენტის ფასი შემცირდება და მე რომ ვიყიდი კლიენტს, ის რომ გავა შემოკარგებო, თქვათ მან მოიფიქრა რომ გახდეს ჩვენი კლუბის წევრი, უკვე ის ხდება ჩემი რეფერალი და მისგან უკვე მე შემოსავლებიც ამომდის, ბონუსები ამომდის. ამ ბიოდანამატებიდან ხომ ამომდის, რა თქმა უნდა, მაგრამ ის რომ გახდება უკვე კლიენტი, უკვე ჩვენი წევრი, ჩვეულებრივად როგორც ჩემთან მოვიდა ადამიანი და გაიარა რეგისტრაცია, ანალოგიურად მისგან მე ამომდის ყველანაირი ბონუსი თუ შემოსავალი. აი ამ სიახლეს გვაძლევს ეს კომპანია და ჩვენ კიდევ ველოდებით შემოკარგებო, აი ხა რაც ჩამოვთვალე, ეს ორი ელემენტი ხა რაც თქვი, ახალი დამატებული არის ჩვენს მაღაზიაში, ესე ვთქვა, ჩვენს გვერდზე. და ესე იგი მე ვფიქრობ, რომ დღე და ღამე მუშაობენ ამ კრეატივებისთვის, ვირუსული რეკლამა უნდა გაიშვას უკვე მსოფლიო მასშტაბით. აი როგორც მაგალითად Facebook-ში რო შევდივარ და გვიგდებს, მაგალითად ახლა საქართველოში პოპულარულია თემოს გვერდი, ხო? აი ასე ანალოგიურად ჩვენ აღარ მოგვიწევს შემოკარგებო იმის სახსნა, რომ აი ლინკუდი ასეთი კომპანია არა. თვითონ რეკლამა იქნება და თვითონ დამიკავშირდებიან მე ჩემი ახლობლები და დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი დამიკავშირდებიან და უკვე მიკავშირდებიან, როგორც კი დავიწყე ამ ბიოდანამატებზე საუბარი, იმხელა გამოხმაურება მაქვს შემოკარგებო, რომ აი არ ვიცი. მან ნამდვილად გაოცებული ვარ. ზოგს დავაინტერესებთ მარკეტინგის მხრივ, ზოგს დავაინტერესებთ საოცარი ბიოდანამატების მხრივ. ასე რომ უნდა ვიმუშაოთ აუცილებლად და არ უნდა გავჩუნდეთ, იმიტომ რომ მოგახსენეთ ჩვენ ვართ სათავეში შემოკარგებო და უნდა ვეცადოთ ქართველები რაც შეიძლება მეტი შემოგვიერთდნენ, რათა გავიდნენ ისინი საოცარ შედეგებზე. როგორ უნდა გახდეთ კომპანია ლინკუდის წევრი? აქ გვაქვს რეგისტრაციის ორი სტრატეგია, ესე რომ ვთქვათ. შეგვიძლია შემოვიდეს ადამიანი და გადაიხადოს $50. რეგისტრაციისთვის მხოლოდ და მხოლოდ ერთხელ ვიხდით $40 და ყოველ თვე მხოლოდ და მხოლოდ ერთი სავალდებულება გვაქვს ამ კომპანიაში, რომ ვიხდით $10. ბევრისგან გამიგონია, რისთვის უნდა გადავიხადო $10. ამასაც აგიხსნით შემოკარგებო. რატომ ვიხდით $10? ეს ამ $10-დან ნაწილდება 80% ჩვენს შემოსავლებზე და 20% ნაწილდება ამ საოცარ ბიოდანამატებზე, რომ ჩვენ მივიღოთ 75%-იანი ფასდაკლება. და არ გვევალება არანაირად, არაფრის არც ყიდვა და არც გაყიდვა. უბრალოდ რეკომენდაცია რო არ გავცეთ, კიდევ ერთხელ ვიტყვი აუცილებლად, რომ ეს იქნება დანაშაული რეკომენდაცია რო არ გაუწიოთ ამ საოცარ ბიოდანამატებს. არა იმიტომ, რომ თქვათ რაღაცა რატომაც არა შემოსავალიც გქონდეს, მაგრამ არა, მე მაგალითად იმიტომ უფრო გავცემ რეკომენდაციას, რომ მინდა ჩემს გარშემო ყველა იყოს ჯანმრთელი. ნამდვილად, გულით ვამბობ ამას. და ახლა ამ თუთას წარმოდგენილი გვაქვს ბიოდანამატები, მაგრამ ტურიზმი იქნება, სამოსი იქნება, აი ძალიან ბევრ რაღაცაზეა საუბარი, უკვე ასობით კომპანიაზეა საუბარი და ამ $10 ამიტომ ვიხდით შემოკარგებო, რომ მე მივიღო ტურისტული მომსახურება 75%-იანი ფასდაკლებით. იმ $10-დან რომ დავაფინანსო, აი ამიტომ ვიხდით და ვიხდით, იმიტომ რომ არ დავკარგოთ ჩვენი ადგილი კომპანიაში. აი ეს გვევალება მხოლოდ შემოკარგებო. დარეგისტრირდა ადამიანი, გადაიხადა $40 და $10 ვიხდით მაშინათვე იმ თვის საწევროს. თუ დარეგისტრირდით მაგალითად თვის დასაწყისში, 1-დან 25-მდე
გაქვთ დრო გადაიხადოთ ის $10. თუ თვის ბოლოს დარეგისტრირდებით, უნდა გადაიხადოთ უყურეთ როგორ არის, აი 25 რიცხვი არის $10 გადახდის ბოლო დღე. არ უნდა გადავაცილოთ 25 რიცხვს. იქ შეიძლება დაგიწეროთ, რომ თქვათ 17-ში მქონდა გადასახადი, თანხა არ მქონდა და დამიწერა, რომ არ არის წევრი. მაგრამ როგორც კი გადავიხდი $25, მე ადგილს არ ვკარგავ, მაგრამ ისე ბოდიშით 25-მდე როგორც კი გადავიხდი იმათ $, მე ისევ ბრუნდები ჩემ ადგილზე, მაგრამ 25-ს არ უნდა გადავაცილოთ. ეს აუცილებლად ყველამ უნდა დავიმახსოვროთ. მეორე ვარიანტი გვაქვს ასეთი, მეორე ვერსია, რომ დავრეგისტრირდეთ. მე მაგალითად ამას უფრო ვთავაზობ ემიგრანტებს, რომლებსაც არ აქვთ ბარათები და ყოველთვე რომ არ რიცხონ $10, კომპანია გვაძლევს აქ 20%-იან ფასდაკლებას. ესე იგი, ვიხდით $40 რეგისტრაციისას და მთელი წლის წელიწადში ხომ არის 12 თვე. უნდა გადავიხადოთ $120, ხო? ჩვენ ვიხდით $100. ესე იგი, $140-ად ჩვენ ვყიდულობ მთელი წლის საწევროს და ვართ თავისუფალი. არ გვეშინია, რომ დავკარგავთ ჩვენს იმას, არ ფიქრობთ იმაზე, რომ მაინც 25-ს არ გადავაცილო და არ ჩავარდი და მთლიანად ვიწყებთ მუშაობას და ვიწყებთ რეკომენდაციებს, რომ მოვიწვიოთ ადამიანები და აღარ გვაქვს საფიქრალი ჩვენს გვერდზე, რომ მოკლედ ყურადღება მივაქციოთ და რაღაცა მსგავსი არ დაგვემართოს, ჩავარდნავს გულისხმობ. ეს თქვენი არჩევანია, როგორც გექნებათ საშუალება 50-ით შემოხვალთ, თუ გინდათ, ასევე შეგიძლიათ თქვა 50-ით შემოხვიდეთ და როცა გექნებათ, რომელ თვეშიც გექნებათ ის $100, მაგალითად, დარეგისტრირდით იანვარში და გადაიხადეთ $50, უკვე თებერვლამდე გადახდილი გაქვთ ის $10 და თებერვალში მაქვს $100 ხელში უკვე უცბად მაქვს გამიჩნდა, ხო, შემოსავალი და გადავიხდი მთელი წლის საწევროს $100 და მეორე წლის თებერვლამდე ვარ თავისუფალი. აი ამ ორ ვარიანტს და ვერსიას გვთავაზობს კომპანია რეგისტრაციისთვის. დაიკავებთ თქვენ ადგილს. აქ გვაქვს შემოკარგებულ სტატუსები. სტატუსები ასე გამოიყურება: ბრინჯაო, ვერცხლი, ოქრო, პლატინა და ბოლოს უკვე ბრილიანტი და მერე არის კიდევ ღვინოსანი ბრილიანტი. ეხლა რას ნიშნავს და როგორ უნდა გავხდეთ? მაგალითად, როგორ გავხდეთ ბრინჯაო? დავრეგისტრირდი $50, მაგალითად მე ჩემზე ვიტყვი, დავრეგისტრირდი $50 და მე იმ კვირაში, იმ ერთ კვირაში მოვიწვიე 4 ადამიანი. და $50 კი არ დამიბრუნდა შემოკარგებულ უკან, მე დამიბრუნდა $100 უკან. რადგან კომპანია ჩვენს მოწვეულ პარტნიორებიდან გასული აი მათმა რომ გადაიხადეს $50, მე მათგან დამერიცხა თითოდან $25. და აქ კიდევ რა მინდა ბარემ ამ მაშინ მოვაქციო, ის რომ თქვათ მე მოვიწვიე მხოლოდ და მხოლოდ 2 ადამიანი და რაღაც ეტაპზე გავჩერდი და ვეღარ ვიწევ ადამიანებს, მაგრამ ჩემს დაბლა ის 2 ადამიანი მუშაობენ და ჩემ სტრუქტურაში უკვე არის ასეთ, მე მაგალითად ვერცხლის სტატუსში ვარ, ჯერჯერობით კიდევ უკვე მრცხვენი ამას რომ ამბობ, მაგრამ ვარ ვერცხლის სტატუსში. ვიმედოვნებ, რომ მალე ოქროს სტატუსშიც ვიქნები, მაგრამ აქ ნახეთ განსხვავება კიდევ რა არის, აი საერთოდ ქსელურს მე ვერც კი ვამყვალებ. იმიტომ რომ პირიქით გუნდი რომ მუშაობს, ვიცით რომ მუშაობს მაღლა ზემდგომისთვის და აქ პირიქით ხდება შემოკარგება, მე ეხლა აღვნიშნე, რომ აგერ ერთ-ერთი პარტნიორი, რომელიც წელიწადნახევრის განმავლობაში არც კი იყო თავის აკაუნტში შესული, რა მოხდა? იმუშავა მისმა ზედა სპონსორმა, იმუშავე მე და ჩამონასხმი ჩაუვიდა ამ ადამიანს და გავიდა $200 დახვდა თავის გვერდზე. ეს ნამდვილად საოცრებაა შემოკარგებდა. ეს იმას ნიშნავს, რომ როგორც დაბლიდან ზემოთ ლიდერთან ადის თანხები, ასევე ეხმარება ლიდერი, რომ დაბლა შეივსოს თავისი ლეველები, ანუ დონეები, რომელიც გვაქვს 15 დონე. ესეც არის სტატუსების მიხედვით. ბრინჯაოს სტატუსში როცა ვართ და გადავიხადე და დავარეგისტრირო 2 ადამიანი და უკვე უყურეთ, მე ფაქტიურად გამოდის, რომ იმ ერთი კვირის განმავლობაში 4 ადამიანი მოვიწვიე და რა გამოვიდა, მე ბიზნესი დავიწყე
$0. იმიტომ რომ მე რაც ჩავდე, ის უკვე ამოვიღე. ხო, ასე გამოდის. როგორ შეიძლება რომ აი მართლა დაუჯერებელია რომ გარშემო ორი ადამიანი მაინც ვერ დავარწმუნოთ რომ მოვიყვანოთ. შეიძლება დღეს ხვალ არ გამოვყოთ შემოკარგებო, მაგრამ მუდმივად უნდა იყოთ კავშირზე, მუდმივად უნდა აწოდოთ ინფორმაცია, მაგრამ ლამაზად, ლაკონურად, რა თქმა უნდა, არ უნდა ვიყოთ მომაბეზრებლები. პირიქით, ხომ გეუბნებით, რომ ხედავენ ჩემი ახლობლები, ცოტა გადახვევებს გავაკეთებ ხოლმე, რომ ხედავენ ჩემი ახლობლები, რომ ჩემი ცხოვრება იცვლება, შევიცვალე. პირიქით, ეხლა თვითონ ინტერესდებიან, თვითონ მირეკავენ, ვისაც მე ადრე ურეკავდი და ვთავაზობდი და თვითონ უჩნდებათ სურვილი შემოვიდონ და შემოგვიერთდონ და უკვე ამ საოცარ ბიოდანამატებითაც უკვე ისე დაინტერესდნენ და ძალიან მიხარია. იმიტომ რომ, რა ვიცი, ჯანმრთელობა დღესდღეობით ალბათ 2-3% იქნება, ვისაც რაღაცა არ სჭირს და ძალიან მიხარია მოკლედ. და ბრინჯაოზე ვიყავი გაჩერებული და ბრინჯაოს ეხსნება 12 დონე, ანუ 12 ლეველი შემოკარგებო. და ეხლა ეს რას ნიშნავს? როდესაც ეს 12 დონე შეივსება, ბრინჯაოს სტატუსში ადამიანი გადის, რომ დავამგვალოთ $2000 ხელფასზე. მაგრამ, რა თქმა უნდა, მაშინათვე არ გავხართ, ეხლა მოვიყვანე ორი ადამიანი $2000 ვინ დამირიცხავს? არა, შემოკარგებო. პირველ დონეში, როდესაც დარეგისტრირდი, პირველი დონე რომ დავხურო, დაბლა უნდა მყავდეს 2 ადამიანი. მეორე დონე რომ დავხურო, დაბლა უნდა მყავდეს 4 ადამიანი. მესამეში უნდა მყავდეს 8 ადამიანი, მეოთხეში 16, 32 და აი ასე გაორმაგებით. მაგრამ მე მაგალითად დავხურე 5 დონე, ხო? 5 ლეველი და დაბლაც მყავს ეხლა 14 თუ 13 დონემდე სულ მყავს ადამიანები. მათგან მე ამომდის შემოსავალი. მაგრამ უყურეთ, მე რომ ვარ ვერცხლის სტატუსში, უყურეთ, ახლა ესეც უნდა გითხრათ აუცილებლად. ბრინჯაოს სტატუსში როცა ხართ, მოიყვანეს თქვენმა მოწვეულებმა კიდე მოიწვიეს ადამიანები და თქვენ შემოკარგებო, ამის თქვა მინდოდა წეხან რომ თუ თქვენი აქტიური ადამიანი იქნება, აქტიური თქვენი მოწვეული ადამიანი და გადაგასწროთ, მაგალითად გახდა ოქრო და მე ისევ ბრინჯაო ვარ, გახდა პლატინა. და შეევსო მას დონეები და გავიდა პლატინა $8000 ხელფასზე. მისი ნახევარი თქვენი პირადი მოწვეულის. აი ამიტომ ვამბობ ხოლმე, ყოველთვის ჯობია რომ კარგია თუ კი ვიღაცას დავეხმარებით, მაგალითად ოჯახის წევრი რომ ავიღოთ, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ პირადებზე უნდა იმუშაოთ და დაირეგისტრიროთ პირადში თქვენი მოწვეული ადამიანები. იმიტომ რომ მათი ხელფასების 50% ვერ იცხება ჩვენ შემოკარგებო ყოველ თვე. და რა გამოდის, მე თუ ვარ ბრინჯაოს სტატუსში და ჩემი 2 ადამიანი გავიდა თქვათ ოქრო სტატუსში, ბრინჯაოდან მე დამერიცხება, როდესაც დონეები შემევსება $2000, მაგრამ ისინი რომ ოქროები არიან, თითოდან დამერიცხება $4000 და თვეში გამომდის $8000. ეს არ არის, მეგობრებო, ზღაპარი. ჩვენ ამას ვხედავთ, მოგეხსენებათ თუ საქართველოს პატარაა შედარებით და იმდენი კომპანიები იყო, რომ რაღაცნაირად ხალხმა ზოგმა ნდობა დაკარგა, ზოგი ბოლომდე ვერც იაზრებს რა კომპანიას ვთავაზობთ და აი ამის გამო ხალხი ძალიან იკავებს თავ ჯერ დავართ და მე კიდე რომ თავ შეიკავებენ, ხო? მაგრამ ჩვენ ვადევნებთ სხვადასხვა ქვეყნების გუნდებს თვალს და იქ ხედავთ 80,000-ზე არიან გასულები ამ 2 წელიწადში. არიან, აი არ ვიცი, სხვადასხვა სტატუსებზე, სხვადასხვა თანხებზე გასულები. ეს მე იმიტომ მიხარია შემოკარგო, რომ ამ რეალობას ვხედავ მე რაც ხდება. ბოდიშ ხდით. და მეორე სტატუსი ჩვენ მოკლედ ბრინჯაო როდესაც გახდებით, თქვენი მოწვეულიდან და თქვენი მოწვეულის მოწვეულიდან ამოგდით შემოსავალი ყოველკვირეული. მაგრამ მე გითხარით, რომ მაქვს 13 ლეველში უკვე ყველგან მიზის ადამიანი. მე ახლა ვსაუბრობ მოწვევის ბონუსზე. რაც თქვენ ამოგდის ყოველკვირეულად, მაგრამ ყოველთვიური შემოსავალი ამოგდით მთელი სტრუქტურიდან, რაც უკვე შეადგენს სოლიდურ თანხებს.
როცა ემოციებში გადავდივარ, ცოტა რაღაცა სპაზმებით მემართება პუთის ფერდი. და მეორე სტატუსი შემოკარგებო გვაქვს ვერცხლის სტატუსი და როგორ უნდა გავხდეთ ვერცხლი. ამისთვის საჭიროა გუნდში ყავდეთ 20 ადამიანი და ამ 20 ადამიანიდან თქვენი პირადი უნდა იყოს 3 ბრინჯაო, აუცილებლად სხვადასხვა ხაზში. და აი ამ დროს თქვენ უკვე გადიხართ ვერცხლის სტატუსზე და რაც გვაძლევს ვერცხლის სტატუსი. რა თქმა უნდა, ისევ გავდივართ, უკვე ხელფასი ჩვენი გაიზრდება და არის უკვე $4000, მაგრამ აქ 4 სიღრმიდან შემოგდის ყოველ კვირეული შემოსავალი. აი ამას გვაძლევს უკვე ვერცხლის სტატუსი და რა თქმა უნდა, უკვე გვეხსნება მე-13 დონე და უკვე ჩვენი ხელფასი გაორმაგდება და უკვე გავდივართ $4000 ხელფასზე. ოქროს სტატუსში რომ გადავიდეთ, ამისთვის უკვე საჭიროა ჩვენ სხვადასხვა ხაზში უნდა გვყავდეს 3 ვერცხლი. აუცილებლად იმიტომ უსვამ ხაზს, ამ სხვადასხვა ხაზს, სხვადასხვა შტოს, იმიტომ რომ მე მაგალითად მოგახსენეთ, რომ უკვე 425 ადამიანი მყავს გუნდში. გუშინ დავითვალე და ზუსტად ამიტომ მახსოვს. და ჩემს ერთ ხაზში მაგალითად მიზის 2 ოქრო. მეორე მხარესაც მიზის ოქრო, მაგრამ უყურით, მე ეს არ მეთვლება ის 2 ოქრო. მხოლოდ და მხოლოდ 1 ოქრო მეთვლება, თუმცა მე რომ გავხდე ოქრო, გუნდი ყოფნის ადამიანების რაოდენობა უნდა ყავდეთ 100 ადამიანი გუნდში, თუ გინდათ რომ ოქროზე გახვიდეთ, მაგრამ სხვადასხვა ფეხში რომ ამყავს 3 უყურეთ, სხვადასხვა ფეხში ამყავს 3 ვერცხლი. ოქროზე ხო საუბარი არ არის ჯერ. 3 ვერცხლი ამყავს სხვადასხვა ფეხში. და ამიტომ ვერ გავდივარ ოქროს სტატუსზე. აი ამიტომ 3 აქტიური ადამიანი არის აუცილებელი და აქვე დავამატებ აუცილებლად და არ შეიძლება რომ ამას გვერდი ავუაროთ. ქალბატონმა ნანა ლომიძემ შეიმუშავა 3+3 პრინციპი. რაც იმას ნიშნავს, შემოკარგებო, რომ გვევალება მხოლოდ და მხოლოდ 3 აქტიური ადამიანი მოვიწვიოთ. და იმ 3 აქტიურმა ადამიანმა იმ კვირაშივე მოიწვიოს 3 აქტიური ადამიანი. და არ უნდა იყოს წვედა. ყოველ კვირაში ჩვენმა 3-მა და ესე გადაცემით მისმა მოწვეულმა 3-მაც უნდა მოიწვიოს 3 ადამიანი და 2 თვეში გავდივართ საოცარ შედეგებზე, საოცარ ხელფასებზე და აი რაღაცნაირად გული მწყდება, რომ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ საუბარი, კი დაიწყო სხვადასხვა ჩათებში რაღაცა, დავიწყეთ მუშაობა ამაზე, მაგრამ უფრო სხვანაირად რომ მივუდგეთ აი ამ 3-ის პრინციპს, ჩვენ ვიცით, რომ თავიდან ქალბატონმა ნანამ შემოგთავაზა 2+2-ის პრინციპი, რომელიც ძალიან ბევრი დაგვემატა ამ 2-ის პრინციპით საქართველოს ჩატში, ძალიან ბევრი დაინტერესდა, ძალიან ბევრი შემოვიდა, შემოყვა ამ 2-ის პრინციპს, თუმცა ნანა ლომიძეს ყავს გერმანიის გუნდი, ხშირად ვამბობთ ხოლმე, და იქ ახალგაზრდა ბიჭებმა აიტაცეს ეს 2+2-ის პრინციპი შემოკარგებოდა. რაღაცად ისინი ქონდათ ჩავარდნები, აი ყოველ კვირა უნდა მოგეწვიათ, როგორც 3-ის პრინციპია, 2 ადამიანი, რაღაცა კვირეული ჩავარდნები ქონდათ 6 თვის მაგივრად 9 თვეში გავიდნენ, მაგრამ გავიდნენ $2000 ხელფასზე. აი ანალოგიური არის, ანალოგიური არა, ეს არის სასწაული, 3+3-ის პრინციპი. 3 აქტიური ადამიანი და იმ 3-მა კიდევ 3 ადამიანი რომ მოიწვიოთ, თქვენ 2 თვეში გადიხართ საოცარ შედეგზე და საოცრად სოლიდურ თანხებზე აქვს საუბარი. ჩვენ აქ ვიდევ 3+3-ის პრინციპი, შეგიძლიათ კიდევ ერთხელ თვალიც გადაავლოთ და ვფიქრობ, აი ეხლა ვინც დაიწყო, აი ასე რომ დაიწყოს და ვინც ფიქრობთ ჩვენთან შემოერთებას და ეხლა სტუმრები ხართ, აი ამ პრინციპით თუ წავხართ შემოკარგებო, ძალიან მალე გახვალთ საოცარ შედეგებზე. და მოკლედ, რომ გახდეთ ოქრო უკვე აღვნიშნე, რომ საჭიროა. ყავდეთ სხვადასხვა ხაზში 3 ვერცხლი და 100 ადამიანი გუნდში. და უკვე აქაც გეძლებათ
ბოდიშით, აქ უკვე გვეძლებათ $8,000 ხელფასი და აქ უკვე სიღრმე გაგეხსნებათ ვერცხლის სტატუსს. თუ ეძლევა შემოკარგებო 4 სიღრმიდან შემოსავალი ყოველკვირეული, აქ უკვე 6 სიღრმიდან, რაც კი შემოსავალი და ბრუნვა იქნება თქვენ სტრუქტურაში, 6 სიღრმიდან ამოვიდით უკვე შემოსავალი. და პლატინა რომ გავხდით, ამისთვის არის საჭირო გუნდში უნდა ყავდეთ 500 ადამიანი და აქაც სხვადასხვა ფეხში უნდა ყავდეთ 3 ოქრო. და ბოლოს ბრილიანტი, რომელიც არის არა, ბოდიშით, აქ უკვე პლატინაზე იყო საუბარი 500 და უკვე ბრილიანტი რომ გახდეთ, ამისთვის საჭიროა სხვადასხვა ფეხში ყავდეთ პლატინა და უკვე გადიხართ $16,000 ხელფასზე. ჩვენი ზედა სპონსორი ქალბატონი ალაკრიაზევა, რომელიც იყო საქართველოში ჩამოსული, ამასაც ხშირად აღნიშნავ ხოლმე, მე ჩემი თვალით მაქვს დანახული მისი შემოსავლები და მისი ეს თანხები დარიცხული, ის არის უკვე ბრილიანტის სტატუსში და ძალიან მინდა უკვე საქართველოში ყავს უკვე 10 ოქრო და კიდევ ერთხელ მინდა მიულოცო მათ ეს საოცარი შედეგი. ქალბატონი ნანა უკვე არის პლატინის სტატუსში და ვიმედოვნებ, რომ უკვე მალე ქართველებიდანაც გავალთ ამ საოცარ შედეგზე, პლატინაზე და უკვე მე ბრილიანტზე 2026 წელს უკვე ძალიან მინდა რომ საწყობი გქონდეს საქართველოში. რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველოს უნდა ყავდეს მხოლოდ და მხოლოდ ერთი ბრილიანტი შემოკარგებო და ეს პროდუქტი, რაც ახლა გვაქვს აქ წარმოდგენილი და მაქვს აქ წარმოდგენილი, ეხლა თუ ველოდები 10 დღე თუ 2 კვირა რომ ჩამომივიდეს ამერიკიდან, მე ის 2-3 დღეში სახლში მომივა. აი ამას გვაძლევს ბრილიანტის სტატუსი შემოკარგებო და ვიმოდოვნებ, რომ 2026 წელს აუცილებლად გვექნება საწყობი საქართველოში. 2025 რო იყოს ხომ თლად უკეთესი იქნება, თუმცა არ უნდა გავჩერდეთ და აუცილებლად გავალ შედეგებზე შემოკარგებო. ეხლა მოკლე მიმოხილვას გავაკეთებ ამ საოცარ ბიოდანამატის დედაკა ვიტამინი, რომელსაც ჩაუჯექი და უკვე დეტალურად დავიწყე თითოეული შესწავლა. არის საოცარი შემოკარგებო. დედაკა ვიტამინი ერთად არის ძალიან იშვიათი. და ზოგადად, როცა მოვიქო ამერიკული პროდუქცია, აი ამასაც დიდი მნიშვნელობა აქვს, რომელი ქვეყნის პროდუქციაა და როგორც მოგახსენეთ, მსგავსი და მსგავსი მეთოდით დამზადებული ჯერ პროდუქტი არ არის მსოფლიოში ჯერ როგორც აქვს ლიბგუთს. ეს არის მამაკაცის ვიტამინი შემოკარგებო, რომელიც ძალიან კარგი არის მამაკაცებისთვის. გვაქვს ასევე მაგნიუმი, რომელიც სახსრებისთვის და ზოგადად ძალიან ბევრ პრობლემას აგვარებს უძილობისთვის, ნერვული სისტემისთვისაც ძალიან კარგი არის. ასევე გვაქვს საოცარი მწვანე, რომელიც აწესრიგებს კუჭ-ნაწლავს შემოკარგებო, წმენდს და მწვანემ კარგი შედეგი დადო დიაბეტზე ფაქტორ 4-თან ერთად. საოცარი შედეგი. ასევე გვაქვს საოცარი წითელი, რომელიც კარგია სისხლძარღვებისთვის, მე მაგალითად ნახევარყოვზე ცოტას ვიღებ, იმიტომ რომ გულს მიჩქარებს ხოლმე ცოტა. ეს თქვენ თვითონ უნდა შეუდგინოთ დოზირება თქვენ თავს, თავიდან ცოტა მეტი მივიღე, ცოტა გულის საჩქარება მქონდა, მაგრამ საღამოზე არ გირჩევთ ამას, თუმცა ამას ანოტაცია თვითონ აქვს შემოკარგებო, რომ შედიხარ თქვენს გვერდზე, რა დროს რა უნდა მიიღოთ და გვაქვს საოცარი სიბიდოზეთი, რომელსაც მე ჩემი შვილს მყავს 11 წლის ვაჟი, რომელსაც ყოველ საღამოს მაქვს სხვადასხვა არომატებით არის შემოკარგებო, ენის ქვეშ ვაწვეთებ და გამოაქვს ტოქსინები და ბლოკავს სიმსივნეს. ასეთი საოცარი პროდუქტი გვაქვს შემოკარგებო, ასეთი საოცარი კომპანია გვაქვს და გვაქვს, რაც თავარია კიდევ დიდი სიყვარული ჩვენს ჩატში, ერთმანეთი გვერდში დგომა, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ჩვენ კომპანია ლივგუდის ხაზი, როდესაც ქალბატონი ნანა ლომიძე იყო პირველი, რომელმაც შემოიტანა,
მაგრამ კიდე შემოუყვნენ სხვადასხვა ხაზები, მაგრამ ისინი ვერ მუშაობენ, არ აქვთ ასეთი ყოველ კვირაში სამჯერ გვაქვს უკვე შემოკარგებული პრეზენტაციები. ქალბატონი ნანა თავშივე აღნიშნე, აი არ ვიცი, ყველაფერი ქართულად გაკეთებული ინსტრუქციების ჩატში, აი დაღეჭილი, რასაც ქვია, ასეთი გუნდი, ასეთი შემდგარი უკვე საუბრობენ საქართველოს გუნდზე. ჩვენ ვართ საქართველოს გუნდი, საქართველოს წარმომადგენლები და მე ხარია ნამდვილად რომ ვარ ამ საოცარი ადამიანების გვერდით, რომელთან ერთადაც ვიზრდები, ჩვენთან არიან 20-25 წლის მექსელი ადამიანები შემოკარგებულ გამოცდილებით და მე ნამდვილად მიხარია, მე არ მქონია არასოდეს ესე რომ ჩართული ყოფილიყავი, თუმცა ჯანმრთელობის პრობლემების გამო მომიწია ერთ კომპანიასთან ურთიერთობა, რადგან მოგეხსენებათ თავშივე აღვნიშნე ესეც რომ აფთიაქში წამალი არ წამლობს, რასაც ქვია ბოდიში და გამჭრიფეს წამლები და ვერაფერი პირიქით რომ უნდა ყოფილიყო უკუსლა ჩემი დიაგნოზის პირიქით წინსვლა იყო 2 წელი ვიღებდი რა ვიცი სხვადასხვა დრაჟე წამლებს და ვერ მშვებოდნენ და სწორედ ამიტომ ამ კუთხით დაუკავშირდი ერთ-ერთ კომპანიას და იქ მე გუნდი არ მყავდა. მაგრამ მე ხშირად პარალელს ვავლებ ხოლმე, აი თუ გინდათ რომ ადამიანი დაინახოთ როგორი არის, უნდა იმოღვაწეოთ ქსელურ კომპანიაში. აქ ადამიანს ხედავთ ზუსტად ისეც როგორიც არის. აი ხო გეუბნებით, თუ ადამიანებთან ურთიერთობა გიყვართ, უნდა გახდეთ ჩვენი გუნდის წევრი. ნამდვილად. აი აქ ადამიანი ყველაზე მეტად ჩანს როგორი არის და ნამდვილად თითოეულ ჩვენს პარტნიორს, ქალბატონ ნანას მინდა უღრმესი მადლობა გადაუხადო. მე ჩემ თავს ვეღარ ვცნობ, იმხელა ცვლილება არის ჩემში და მადლობა თითოეულ თქვენგანს შემოკარგებო, რომ გაგიცანით და ვიზრდებით ერთად. ასე რომ ამით დავასრულებ ამ სასიამოვნო ნოტაზე, თუმცა გელოდებით სტუმრებს, თუ კი რამე შეკითხვა იქნება, აუცილებლად გიპასუხებთ. მადლობა ყურადღებისთვის. მოგესალმებით მეგობრებო, მოგესალმებით ქალბატონო ნინო. მადლობა სასიამოვნო პრეზენტაციისთვის და ესეთი იდეა მომივიდა თავში, ხომ არ ვაჩვენოთ სტუმრებს ერთ-ერთი ორი ხელფასი ლივგუდიდან. გავაზიაროთ ეკრანი და ვაჩვენოთ. რა სიტყვით? კი ბატონო. გავაზიაროთ და ვაჩვენოთ ახლა. მე გავაზიარებ იყოს. კარგი. შეჭრებით, კი ბატონო. ვამზადე უკვე. სტიმულისთვის მაინც. მეგობრებო, ეკრანს დააწექით, რომ უფრო ახლოს ნახოთ ეკრანი. ეს საოცრებო ხელფასი, რა თქმა უნდა, ჯერჯერობით საქართველოში არ არის, მაგრამ ვიმედოვნებთ, რომ მალე იქნება. თუმცა უკვე უმრავლესობა არის გასული ხელფასებზე და დღეს ძალიან ბევრი ადამიანი უკვე ბედნიერია და ნელა-ნელა ზოგი უკვე პროცესშია ბედნიერების, ასე ვთქვათ. ახლავე ეს არის ერთ-ერთი ხელფასი. $81,000. აგერ გვერდზე ხედავთ, ეს არის თვიური შემოსავალი ამ პიროვნების, დანარჩენი არის ყოველკვირეული შემოსავლები. 855 ყოველკვირეული შემოსავალი წარმოიდგინეთ. 854 აქ თუ არ ვცდები. ანუ ჩვენთან არის ხუთშაბათობით ყოველკვირეული შემოსავლებიც, ანუ ბონუსები, მოწვევის ბონუსი, ვიცით ხომ? ძირითადი 3 ბონუსი, პირველი მოწვევის ბონუსია, სადაც $25 გვერიცხება ადამიანის მოწვევაში, თვითო ადამიანის მოწვევაში.
და აქედან გამომდინარე ჩვენი მოწვეულებიც იწვევენ და თუ მაღალ სტატუსში ვართ, რა თქმა უნდა, ამას ემატება ჩვენი მოწვეულის მოწვეულებიდანაც თანხები და აქედან გამომდინარე აი ესეთი კვირეული შემოსავლებია ყოველკვირეულად მით უმეტეს, როდესაც სტატუსში ხართ, 10 სიღრმე იხსნება და აქედან გამომდინარე 8 სიღრმე, 10 სიღრმე და თავისთავად უკვე მიუხედავად იმის, რომ ნელა-ნელა პროცენტულობა იკლებს, სამაგიეროდ ადამიანების რაოდენობა იმატებს დაბლა და აქედან გამომდინარე საკმაოდ დიდი შემოსავლებია ამ შემთხვევაში. კიდევ ერთს გაჩვენებთ. არის აქ სხვადასხვა შემოსავლები, რა თქმა უნდა. აქ არის, ანუ ყოველთვიური ბონუსია, აქ სხვა ფანჯარა, სადაც ირიცხება ეს თანხები და აქ როგორც ვხედავთ, ეს არის 44,000 ანუ ეს არის ასე ვთქვათ გლობალური ბონუსის დარიცხვა, ანუ ამ ყოველთვიური ხელფასის დარიცხვა, მაგრამ ამას ემატება აგერ 74,000 არ ჩანს ბოლომდე, უკაცრავ ცუდად არის, ანუ სკრინი გაკეთებული 74,000-ია აქ და წარმოიდგინეთ მთლიანობაში გამოდის, ესე იგი matching ბონუსი გამოდის, ეს იმას ნიშნავს, რომ ამ ადამიანს თავისი პირადის ხელფასი ასევე და ნახევარი, ანუ 50% ერიცხება და აქედან გამომდინარე გაერთიანებულად გლობალური ბონუსის და აი ამ დამატებითი ბონუსის, matching ბონუსის ერთიანობაში გამოდის ძალიან სოლიდური თანხა. აი დაახლოებით ეს მინდოდა მეჩვენებინა, აქ არის კიდევ რამოდენიმე, ეხლა ამას უბრალოდ ნახვა უნდა, არის ესეთი საშუალო ხელფასებიც, რა თქმა უნდა, $81, არა ეს ისევ ის გაჩვენეთ უკაცრავად. $42, ну სხვადასხვა შემოსავლებია, რა თქმა უნდა, $30 გააჩნია ადამიანს რა სტატუსი აქვს და აი აქაც არის, ნახეთ, matching ბონუსი $15,000, ნახეთ, წერია matching ბონუს $15,000. აი $13,000. ყურებთ, matching ბონუს $44,000. ხედავთ? აი ეს არის ხელფასის ხელფასი, ანუ თქვენი პირადისგან გერიცხებათ 50%. ასევე ხუთი თაობაა, იმ ხუთი თაობიდან გააჩნია, რომ სტატუსში ხართ, თავისთავად იქიდანაც გერიცხებათ თანხები. აი ესე ჩემო მეგობრებო, ისე რომ ეს არის უნიკალური კომპანია მართლაც, სადაც რეალური შესაძლებლობებია. ქალბატონო ნინო, შეგიძლიათ გამოჩნდეთ ისევ. ვინც გულითადად მუშაობს, ვინც გულსდებს ამ საქმეში, ეს ხელფასები რეალურია, რასაც ხედავთ, ცოცხალი ხელფასებია, ეს არ არის დახატული ფურცელზე უბრალოდ, ჩვენ ყველა ვიცით, რომ ეს ის პლატფორმაა, სადაც ირიცხება თანხები და ჩვენ ზუსტად ვიცით ეს, რომ ნამდვილად მისაწვდომია ასეთი ხელფასები, უბრალოდ ჩვენზეა ამ კომპანიაში ყველაფერი დამოკიდებული. ეს არანაირად არ არის დამოკიდებული მხოლოდ კომპანიაზე. ჩვენი მოქმედება, ჩვენი მოძრაობა, ჩვენი კრეატივი, ჩვენი გულის ჩადება ამ საქმეში მიგვიყვანს სწორედ ამ შედეგებამდე. მაგრამ თუ ადამიანი ეს ზერელეთ მუშაობს უბრალოდ, აი, მოვიდა, გადახედა, გადმოხედა, მე ისევ წავიდა თავის საქმეები გააკეთა, ასე იტყვიან ხოლმე ხომ, შრომელად თევსაც ვერ ამოიყვან წყლიდან. ამიტომ შრომა ყველგან აუცილებელია. შრომის გარეშე არსად არაფერი არ ხდება, ჩემო ძვირფასებო. თავიდან უნდა იშრომოთ, შემდეგ დატკბეთ თქვენი ნაშრომით. ეხლა შეკითხვებს დაელოდებით, ქალბატონო ნინო, გაგცემთ პასუხს.
უღრმესი მადლობა ნანა. ქალბატონო ნანა ჩართულობისთვის. ნამდვილად. მთელი ცხოვრება ვწვალოთ, ხო, ადამიანები რომ რაღაცას მივახციოთ. აქ მხოლოდ და მხოლოდ მაქსიმუმ 1 წელი. არც გვინდა. თავ ჩაუხრელად რომ ვიშრომოთ, მე გაძლევ პირობას, რომ გახვალთ საოცარ შედეგებზე ნამდვილად. და ეს არის ნამდვილად რეალობა და თვალსაჩინო. გისმენთ მეგობრებო, შეგიძლიათ დააწვეთ მიკროფონს, თუ ვინმეს კითხვა გაქვთ და მზად ვარ გიპასუხოთ. ბატონი ნანა ჯანელიძე, მოდერატორის თუ შეიძლება მიაქციეთ ყურადღება. ქალბატონი ნანა ჯანელიძეს აქვს შეკითხვა, როგორც ხედავ. გაუხსენით მიკროფონი. გისმენთ ქალბატონ ნანა, გახსნილი გაქვთ მიკროფონი. შეგიძლიათ ისაუბროთ. თქვენ უნდა დააწვეთ კიდევ ერთხელ. გისმენთ? ვერ ახსნის ეთყობა მიკროფონს. კი. ისევ გადაეკეტა თუ რა ხდება? ბატონო უჩა გისმენთ? გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას პირველ რიგში. გამარჯობა. ახალგაზრდა გილოცავთ და ერთ მაინტერესებს რა, რო ყიდულობით რა ვის ვერცხელ სტატუსში და ზევით იყვნენ რა კლიენტებს რა ეს რო ვთქვათ. კი. ეგ ერჯერათ იყო ეგ მარტო თუ კიდევ უნდა გაგრძელდეს თუ როგორ იყო ეგ ბავშვი? არა, ბატონო უჩა ნინო უკაცრავად ბოდიში ვიტყვი. არა. რა თქმა უნდა, ერთჯერადი არ იყო. ეს უბრალოდ ერთი პარტია შემოუშვეს თავისთავად და ასე ვთქვათ, ბრილიანტებმა შეისყიდეს მთელი ის კლიენტები, მაგრამ ასე იანვრის, ასე შუა რიცხვებიდან, ბოლო რიცხვებიდან უფრო სწორედ ნელა-ნელა წამოვა ტემპში და უკვე იქნება ძალიან ბევრი რაოდენობა, ჯერ შეზღუდული რაოდენობა, იმიტომ რომ საწყისი ეტაპია და საწყისი პროცესია. დროთა განმავლობაში, რა თქმა უნდა, გაიზრდება რაოდენობა, ჯერ თითო სტატუსიანზე ვერცხლის ზევით ორი ადამიანის შესყიდვა, ორი კლიენტის შესყიდვა იქნება შესაძლებელი, მაგრამ დროთა განმავლობაში შეუზღუდავი იქნება ეს რაოდენობა და გარდა ამის $35-ზე არ გაჩერდება ეს, არამედ დაბლადავა ნელა-ნელა. და შეიძლება $5-მდე დავიდეს. და მე შემეძლება შესყიდვა როგორც ბრინჯაოს რა. არა, ბრინჯაოს ჯერჯერობით არა, ჯერჯერობით ვერცხლი და მის ზევით, მაგრამ შემდეგ გავრცელდება, რა თქმა უნდა, ყველა პარტნიორზე. კი ბატონო. ხო, მე ვიზახე, ზოგადად ვიზახე რა, მე შემეძლება. მე კი. უეჭველი ვიყიდით მაგას. ყველა იყიდის. თავარია შემოვიდეს. თავარია ხო შემოვიდეს. ასია, როგორც კლინიკაზე იყო, გახსოვთ, კლინიკა კარგი ხანი იყო ესე შემოსული, იყო კაბინეტში, ჯერ არ იყო გახსნილი და მე უცებ მოულოდნელად გამოჩნდა ეს კითხვარი და დღესდღეობით როგორც ქალბატონმა ნანის იკინჭალაშმა ძალიან ბევრმა პარტნიორმა უკვე ნახეს, რომ არა მხოლოდ კითხვარებზეა საკითხი, ანუ კითხვარის დროს პირველი ეტაპია საუბრის ექიმებთან და შემდეგ უკვე ეს გადადის მეილზე, ასე ვთქვათ, მესიჯი და იქ არის მერე კონტაქტი ამ გუთკინებთან და საუბარი დამატებით პრობლემებზე, დამატებით საკითხებზე. აი, ასე გავითარდა ეს საკითხი და ასე იქნება ესეც, ჯერჯერობით დანერგილია კაბინეტში, უკვე მიდის სერიოზული მუშაობა, კლიენტების შემოდინება და შემდეგ აი ამ პროცესით იქნება ესეც.
ძალიან დიდი მადლობა. არაფერს. მე კიდე ის მინდა გაიხარეთ. მიყოლა ხართ. მე კიდე ის მინდა თქვა, რომ აი ჩემი იმას ვიტყვი რა, ჩემ განცდას იმის შესახებ, რომ მე ხო გაფხატულ სკლეროზს ვერ ვძვი და ის იმით ვკურნალობ ზაფხულის აგეთია რა, თვეებია უკვე, სიბიდოთი რა. კანაფიზეთით. და შედეგად ხედავთ ბატონო უჩა. შედეგზე მინდოდა რომ მეთქვა, რომ ანუ შანსი არ იყო რა, ეხლა წლებია 3-4 წელია რაც ეს დავადე, მაგრამ ყოველ გაზაფხულზე და შემოდგომაზე უოჭველი მიმწოდებოდა ხოლმე რა. და ეხლა ისე გადავე, რომ რემისიაზე დააყენა, წარმოიდგინეთ, ამ კანაფიზეთმა. და ჩემ ეკებს რომ დაურეკე და რო უთხარი რომ ეს და ესე ამეთქი რა და მე მგონი მე ვფიქრობ რომ რემისიაზე დავდექი მეთქი რა უკვე იმიტომ რომ აღარ მიმწოდია მეთქი არაფერი რა აბსოლუტურად და რაც ბოლო უჩო არა და წავლებზე ხო აღარა ვარ პროგრამიდან მე ვისნამოვედი რა იმის წავლების რაც გერმანიიდან რა წავლებს მიგზავდი ხოლმე პროგრამის პროგრამით რა და წავლებზე ვაფშე აღარა ვარ და მარტო ვარ ამ კანაფიზეთზე და ისე მოკიდე გამოწელი D ვიტამინი რა D2 D3 ხო ლიგუდიდან და რაც ღბულობ ეგეც უჩვეო რა ჩემ ექიმი მეუნება და მე კანაფიზეთზე ღბულობი რასო ბიჭო ეგეც რა ზურიღს ეგ სადნახე 80-100 $, მაინც უნდა მაგასო რა ექიმა როგორც თვითონ იცოდა რა მე ოთხარი არავითარ შემთხვევაში მეთქი მე ეს კომპანიაში ვარ მეთქი რომ вообще ефათ 75% ფაზაკლით შევიძინე მეთქი ვიყიდე და აუ ეგ სხვათა შორის კვლევებში კაი შედეგს კანაფიზეთიო რა თვითონ ნევროლოგი მეუნება სერიოზული ნევროლოგია თბილისის მასშტაბით რა ნათია ზარქოა მაგან გამოიწვია თვითონ მითხრა დამეთახა რომ მაგან გამოიწვია რომ ეხლა რემისიაზე რო ხარ რა და რო აღარ გიმწოდებო და არაფერიო რა ანუ ამის ხამინდოდა რა მაყოფილი ვარ ძალიან მაგრად რა ავი საოცარი კომპანია მართლა მაგარი კომპანია რა ყოველგვარი მიკი მოკების გარეშე ვიზახი პირდაპირ რა ბოდიში დიდი ხანი ვილაპარაკე და მადლობა რომ მომისმენთ პირიქით მადლობა ბატონო უჩა ასეთი გამოხმაურებისთვის ძალიან გვიხარია თქვენი შედეგი წარმატებას გისურვებთ ჯანმრთელობას გისურვებთ და კიდევ უკეთეს შედეგებს რომ სრულიად გამოჯანმრთელდეთ მადლობა ბატონო უჩა ყოველ ჩართვაზე თქვენი უფრო უკეთესობა გვესმის და მთელ პარტნიორებს გვეხარია თქვენი ჯანმრთელობის ამბავი და კიდევ რა თქმა უნდა ვიცით რომ ძალიან მყარ კომპანიაში ვართ და პროდუქტი გვაქვს რაღაც ზღაპრული მაგრამ როდესაც შედეგებს ვისმენთ კიდევ უფრო გვიხარია და გვიმყარდება რწმენა პატიცემულო სტუმრებო შეგიძლიათ დასვათ კითხვები ქალბატონო ნინო გოგიბილიძე არის. ნინო გოგიბილიძე, კი ბატონო. ქალბატონო ნინო, ჩვენ გართულია, ახლა თქვენ დააჭირეთ მათ მიკროფონს თითი დაადეთ და შეგეძლება კითხვის. Olut თქვენგან უნდა ჩართოთ ქალბატონო ნინო ახლა. თითი დაადეთ მიკროფონს და შეძლებთ. ორჯერ რომ მიადგაფოთ ქალბატონო ნინო. კარგით სანამ ქალბატონი ნინო მოახერხებს და გამონახავს სიტუაციას რომ დააჭიროს მიკროფონს და დაგვესაუბროს
CBDZ-ზე მინდა გაუსვა ხაზი, CBDZ-ს გააჩნია, ასე ვიტყოდი, იმიტომ რომ ეს არის მართლაც უმაღლესი ხარისხის CBD და აი დღეს ახლა ჩვენ აქ გვესწრება ქალბატონი ლია თევდორაძე, რომელმაც ფაქტიურად გარდა იმის, რომ ჩვენ ვიცით და შემადგენლობაც ვიცით და შედეგებიც ვიცით და ყველაფერი ვიცით ამ CBDZ-ის, თუ არ შეწუხდება ქალბატონ ლია ჩაგვერთოს და დაადასტუროს კიდევ როგორი გამოკვლევა ჩატარდა CBDZ-ზე საქართველოში და რა შედეგი მიდო. სალამი მეგობრებო ყველას. სასიამოვნო საღამოა მთელი გულისყურით ვისმენ მართლაც. კი ბატონო, მე მგონი უკვე უმრავლესობა მიიცის, რომ ჩვენ ერთი-ორი თვის წინ დაგვიპატიმრეს ჩვენი CBD, რომელზეც ასე შეყვარებული ვართ მართლა მთელი მსოფლიო და მთელი საქართველო ახლა. და ჩვენ გავაკეთეთ შევიტანეთ განაცხადი, სამხარაულოს მივაკითხეთ და როცა გვეუბნებოდნენ, რომ თქვენი კანაფი შეიცავს ჰიდროკანაბინოლს, აი ვერაფრით ვერ მოვითმინე და საბაჟოზე შევეპასუხე უფროს, მეთქი ჩვენი ლივგუდის კანაფის ზეთი ჰიდროკანაბინოლს არ შეიცავს და როგორ მოხდა, რომ ეს დაიწერა ამ ამანატს ეთქვა და აღმოჩნდა, რომ მებაჟეს ჰქონდა უფლება, რადგან ყველა კანაფის ზეთი შეიცავს რაღაც პროცენტულად ჰიდროკანაბინოლსო, ანუ ფსიქოტროპულ საშუალებას და ამის გამო დაპატიმრდა, ესე იგი, ჩვენი კანაფის ზეთი. მე ყველაფერი მქონდა ჩატანილი, კვლევები და დიდი საუბრის შემდეგ გადახედა უფროსმა ჩემ ჩატანილ კვლევებს, ამობეჭდილი მქონდა ყველაფერი და მითხრა, რომ ესო მართლაც არ შეიცავსო, მე მომთხოვა კიდეც თუ გაქვსო, რომ შევხედო, ჩანთაში მქონდა, ამოვიღე და მივაწოდე და მე თვითონ უფროსმა მითხრა, რომ ვიციო, რომ ჯანმრთელობისთვისო მართლა კარგიაო ეს კანაფის ზეთიო, ისიც ვიციო, თურქეთშიო ნევროლოგიო წერსო აუტისტური სპექტრის ბავშვებისთვისო, ნამდვილად ვიციო, მაგრამ არ გვაქვს საქართველოს უფლებაო, თუ კი ეს დადასტურდა, რომ ამას შეიცავს, თუ გინოდნო პროცენტულადო, არ გვაქვს უფლება, რომ მოგცეთო. და მაშინ როგორ მოვიქცე მეთქი და მითხრა, რომ შეგიძლიათო დაწეროთ განცხადება და სამხარაულოს მიაკითხოთ და ექსპერტი გაკეთდესო. და თუ კი მაგალითად ექსპერტი გაკეთდება და აი დაიწერება იქ, რომ მართლა არ შეიცავს, ამ შემთხვევაში დაიბრუნებთო და მართლაც გავაკეთეთ ექსპერტიზა, ჩავატარეთ ყველაფერი და აი რომ დაგვირეკეს ისეთ ემოციებში ჩავარდი. ხო ვიცოდი მე თვითონ რომ მართლა არ შეიცავდა, მაგრამ აი როცა დამირეკეს, რომ დასრულდა თქვენი ისა რაღაცა ქვია კვლევები, ყველაფერი ექსპერტიზა დასრულებულია და თქვენ საკეთილდღეოდ დამთავრდა. ხო და ძალიან გამეხარდა, ისეთ ემოციებში ვიყავი და არ ვიცი, ძალიან ბევრი ადამიანი მიყურებდა, მე რა მოხდებოდა. თითქოს და ეჭვის თვალითაც მიყურებდნენ ჩემს გვერდით, ყველა ვაიმე იქნებ მართლაც არის ის ცოტა რაოდენობა და როგორ ჩანს შეიძლება და თქვენ ზუსტად არ იცოდით ეს და თითქოს და საბაჟოს ამართლებდნენ, რომ შეიძლება მართლაც არის კანაფში ეს და ყველაფერი მართლა დადასტურდა და დღეს ისე უფრთხილდები. ისეთი კარგი დიდი წიგნივით არის აკინძული, რომ მივიღე ეს ისა რაღაცა ქვია, ბოლოს ყველაფერი თავის დასურათებით ყველანაირად არის, ყველა მხრიდან არის ჩვენ კანაფის ზეთზე გადაღებული სურათები და იქ ნარკოლოგიის უფროს ყველანაირი ადამიანების ხელმოწერებია, ვინც ჩაატარეს ეს კვლევა ბიოქიმიკოსებმა და არ ვიცი, მართლა მაღალ დონეზე ჩატარდა კვლევა, ევროპულ დონეზე ჩატარდა მართლა კვლევა. და მართლა გაგვიმართლა რა? დასტურდა ჩვენი სიმართლე, რაც ჩვენ ეს ისედაც ვიცოდით. მაგრამ აი ასეთ მიყავდათ საქმე, რომ თითქოს და მაინც იყო რაღაც ნარკოტიკული საშუალება.
და ეხლა მის მერე რამდენჯერ ავიღე, საერთოდ არავის არ დაუკავებია უკვე. ამაზეა ლაპარაკი, კი, რა თქმა უნდა, ჩვენ ვიცოდით ისედაც, რომ ასეთი შემადგენლობა ჰქონდა და სუფთა იყო. მე ამაში ერთი გრამი ეჭვით არ მეპარებოდა, რა თქმა უნდა, პირადად და ძალიან ბევრ ადამიანს. უბრალოდ პრობლემა ის იყო, რომ შეფერხება იქნებოდა საქართველოში კანაფის ზეთის მიღების და ამიტომაც ახლა ეს ნათლად სასიხარულო ამბავია, ჯერ ერთი იმიტომ, რომ ასეთ კომპანიაში ვარ და ასეთი პროდუქტი გვაქვს, მეორეც კიდე თავისუფალი უკვე მიღება საქართველოში უპრობლემოდ არანაირი შეფერხება რო არ იქნება. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მინდოდა აუცილებლად კიდევ ერთხელ გაგესვათ ამისთვის ხაზი ქალბატონბლია, ურმესი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო და მოგვიყევით ეს ხელმეორედ. რა ვიცი, აი ესეთ კომპანიაში თან ისეთი შედეგები აქვს, როგორ შეიძლება ახლა ეს მართლა დაუკავო მართლა რამდენი ადამიანის პრობლემას აგვარებს, უამრავი ხალხი მოდის ჩემთან, რომ მართლა ძალიან ბევრი რაიმე მოუგვარდა და პირველ რიგში რა თქმა უნდა ყველა აღნიშნავს, რომ ეს ნერვული სისტემის მხრივ უცებ გრძნობენ ამას, რომ აი ძილი გამოუსწორდათ, დაწნარებული არიან, კარგ ხასიათზე არიან და მერე იხვდებიან უკვე ანალიზებშიც იგრძნობა თუ ანთებითი პროცესები იყო, აი დაიწია რაღაც დოზით და ნუ არ ვიცი ყველას ვეუბნები რომ აი გადაამოწმეთ ეხა ანალიზი და აი კიდე მინდა რომ აი ერთმა ჩემთან აი ასაკის არის ახლა ეს ქალბატონი პირველი სკოლის სახელოვანი მასწავლებელია და მან მომაკითხა აი ძალიან რთულად იყო აი სალონში რო შემოვიდა ისე იყო მოღუნული უკვე ეს ქალი და გაწითლებული აი საერთოდ ძლივს მომიყვა რაც ჭირდა და მე ვთხარი ქალბატონო მომაწოდეთ მეთქი ყველაფერი თქვენი კვლევები რაც აგათ მე ექიმებს გადაუგზავნი მეთქი და იქნებ დაგეხმაროთ ხო და ყველაფერი მომიტანა ძლივს შემომიტანა სალონში ძლივს მოაგვარა რომ ესენი გამომილა გამდენი ისინი რეცეპტები რა ქონა გამოწერილი ექიმეო ქიმია დამინიშნა შვილო და მე ვერ გადავიტან ქიმიასო ხო და თუ მართლა რაიმე მომეხმარებაო თქვენიო რა ვიცი ხო 83 წლის კი ვარო და რამდენ ხან კი უნდა ვიცოცხლო და ეხლა რო ქიმია გავიკეთო მე ვერავიტანო ხო და აი რაც უთხარით და რაც გვირჩია ჩვენმა ექიმებმა აი D ვიტამინი, ქალის ვიტამინი, კანაფის ზეთი რა თქმა უნდა, ფაქტორი ესენი ყველაფერი წაიღო უკვე მესამე შუშაზეა კანაფის ზეთზე და მომიტანა ეხა ეს ანალიზის პასუხები გაუკეთებია მე ვთხარი გამიკეთე ხელახალი კვლევა თქვა ეხა ისიც არ უნდა ხელახალი კვლევის გაკეთება ადამიანი გამართული შემოვიდა სალონში და რო შევხედე ისე გამეხარდა ჩავეხუტე მოვეთბილე როგორ მიხარია ესე რო ხედავ თქვა და ისა რა მომიტანა ხელახალი გადაღებული ანუ თირკმელში როცა იყო სამ ადგილზე ჩანდა ესე იგი კისტა ეხლა არის ერთ ადგილზე და იგიც პატარა ასევე ცე როგორ უწერია იცი უკაცრავად და შარდის ბუშტთან უწერია რაღაცა დიდი ზომის სიმსივნე რასაც თხოვენ ბიოპსიას და ისიც არის დაპატარავებული ზომებში ოღონდ სერიოზულად დაპატარავებული და ეს როცა მე მევთხარი ისევ ექიმს გადაუგზავნი ახლა იმას და ექიმა როცა ხმოვანიც გამომიგზავნა სალონში მოვასმენი ეს და თვითონაც ისე გახარებულია რომ რასაც ვცოცხლობ შვილო შენით ვცოცხლობ მეუბნება ხო და რა ვიცი მართლა რამდენ ადამიანს ვეხმარებით ამ პროდუქტებით და რა ვიცი მე მაგალითად მართლა გახარებული ვარ და ბედნიერი ვარ რომ აი ასეთი ადამიანების დახმარება შეგვიძლია და რამხელა სიკეთეა ეს რა ვიცი იმ ქალისთვის ახლა რამხელა სიკეთეა ახლა ასეთი მიდგომა და ვიღაცა რომ რჩევას მოგცემს ასე სასიკეთოდ რა თქმა უნდა ალია იმიტომ რომ როდესაც ადამიანს უცხადებენ დიაგნოზს და ეგეთ დიაგნოზს ხო ეს უკვე არის მთელი ოჯახის ტრაგედია უკვე ფაქტიურად უკვე გლოვობს მთელი ოჯახი ამ ადამიანს რომ ადრე თუ გვიან ამ ადამიანს დაემშვიდობებიან იმიტომ რომ ეს არის თითქოს და განაჩენია არა და აი ახლა ამ კომპანიამ დაგვიდასტურა ის ფაქტი რომ თურმე
სიმსივნე არც ერთ სტადიაში არ ყოფილა განაჩენი. ეს არის საოცრება, მეგობრებო, ასეთი რამე წარმოუდგენელია. აი, სიზმარშიც არასოდეს წარმოუდგენაშიც, აი ძალიან კარგ სიზმარშიც კი ვერ წარმოვიდგენდი, რომ ასეთ კომპანიაში აღმოჩნდებოდი. მართლა გეუბნებით, ეს არის არ ვიცი, აი, გასაოცარი რაღაცა. მართლა გასაოცარი. Ну, უბრალოდ ჯანმრთელობაზე ხომ არ არის საუბარი და პატარა რაღაც ჯანმრთელობის მოწესრიგებაზე. ადამიანების გამოსვლა ამ მდგომარეობიდან, რომლებსაც უკვე იმედი აქვთ დაკარგული ყოველგვარ არსებობაზე და სიცოცხლეზე, ასეთ ადამიანებს ეხმარება ეს პროდუქტი. Ну, ამაზე საუკეთესო, ამაზე ბედნიერება რა უნდა იყოს, როდესაც შენ თვითონაც და შენი ოჯახის წევრებიც დაზღვეულია ამ ყველაფრისგან და ამავე დროს შენ შეგიძლია დაეხმარო ადამიანებს ამ გაჭირვებაში, ამ საშინელ უბედურებაში, როდესაც მთელი იმედი გადაწურული აქვს. რა თქმა უნდა, მე აბსოლუტურად ვეთანხმები ქალბატონ ლიას, რომელიც ამბობს, რომ მე ბედნიერი ვარ, თავისთავად მე ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ დღე ერთია და 50,000, ну, ესე სიტყვის მასალად მომდის წერილები ნამდვილად ძალიან ბევრი და მეც მიხდიან მადლობებს, რომ საერთოდ ეს კომპანია გაჩნდა და არსებობს დღეს დედამიწაზე. Ну, აი მართლაც, მე არათუ მხოლოდ ადამიანები, მე თვითონ ვხდი ღმერთს მადლობას, რომ აი ეს კომპანია შემოვიდა დღეს ფაქტიურად მსოფლიოში და ამხელა ბედნიერება მიანიჭა ადამიანებს. მხოლოდ აი ამ პროდუქტით და რა თქმა უნდა, ასევე ფინანსურადაც. Ну, იმდენად ორიგინალურად არის აწყობილი სისტემა კომპანიაში, რომ ყველანაირად ვინც დააარსა ეს კომპანია აწყო ისე, რომ ადამიანმა გამოიმუშაოს ფინანსები და არ დახარჯოს დიდი თანხები თავის საკუთარ ჯანმრთელობაში. აი ზუსტად ეს მიზანი აქვს გესმით დამაარსებლებს, რომ ხედავენ, რომ ადამიანი, როდესაც ავად ხდება, ცუდად ხდება, ქვეყანა ფულს ხარჯავს იმისთვის, რომ გამოვიდეს ამ მდგომარეობიდან და ამ დროს კითხვის ქვეშ დგას მაინც მისი ჯანმრთელობა. და აქ მიზერული, მინიმალური თანხებით, თან კომპანიაში გამომუშავებული თანხებით ჩვენ გვეძლევა შესაძლებლობა საკუთარი გამომუშავებული კომპანიიდან გამომუშავებული ფულით შევიძინოთ აი ეს პროდუქტი და არა მხოლოდ ეს პროდუქტი, რა თქმა უნდა, მაგრამ მე ისე ვიტყოდი მაგალითად, რომ ზოგიერთი პროდუქტი ამ კომპანიაში მართლა ისეთია, რომ მარტო ამ თითო კომპანია თითო პროდუქტზე შეიძლება შეიქმნას და 50,000 ლივგუდი იყოს თითო პროდუქტზე, იმიტომ რომ იმდენად უნიკალურია თითოეული პროდუქტი ამ კომპანიაში. იმდენად უნიკალურია. ამ დროს მაინც იმას ვამბობ, რომ მარტო ეს პროდუქტი არ იქნება, რა თქმა უნდა, ამ პროდუქტის სერიასაც დაემატება კიდევ დამატებითი სხვადასხვა მიმართულების ჯანმრთელობის მიმართულების პროდუქტები და ამ დროს, რა თქმა უნდა, სხვა დანარჩენი ასე ვთქვათ, მიმართულებაც, რაც არის მომსახურება, სერვისები და ასევე სხვადასხვა პროდუქცია. ამას დაველოდებით, ეს დროთა განმავლობაში, რა თქმა უნდა, გამოჩნდება და აუცილებლად გამოვაცხადებთ, მაგრამ დღესდღეობით ჩვენ ისეთ პროდუქტთან გვაქვს საქმე, მე აი მაგალითად, აი ასეთ აზრზე ვარ, აი არც მაქვს ამბიცია და მოლოდინი და სურვილი მაინც და მაინც რომ აუ გინდა თუ არა რაღაცა სხვა შემოვიდეს. მე დღეს უკვე ამ პროდუქტით ვარ გაოცებული, ახთოვანებული, დღეს სოფლიოს ეხმარება ეს პროდუქტი. თუმცა რა თქმა უნდა შემოვა ის დანარჩენის, მაგრამ მე იმ კუთხით ავთქვი, რომც არ შემოვიდეს სიტყვაზე, მე მაგალითად უკმაყოფილო მაინც არ ვიქნები, არათუ უკმაყოფილო უბედნიერესი ადამიანი ვარ, დღეს ამ კომპანიის წარმომადგენელი რო ვარ და ამ კომპანიას ფაქტიურად ვუწევ რეკომენდაციას. მე ამაყება ამ კომპანიაში არსებობა. გეთანხმები, ნანა, ჩვენც გვიამაყება ნამდვილად, ვინც ცოტა უფრო დიდი ხანი ვართ უკვე და მართლა შევისისხლოცეთ ეს კომპანია. ნამდვილად ასია, აი მე მაგალითად მართლა მიკვირს ისეთი ადამიანის აღმოჩნდა ახლა ეს ხო კომპანიაში, რომ აი ვაიმე, ტყილა ვიხდი ამ $10 და ხო არ გავანებო თავი. აი მე გამკვირვებია, აი მართლა მინდა რომ სულში ჩავწვდე იმ ადამიანს და როგორმე კიდე დავანახო, აი მაგრამ თან მიკვირს, რომ რატო ვერ უნდა შეხედო ახლა აქ თუ ვერ შეხედე გინდ პროდუქტს, რა თქმა უნდა,
შემოსავლები ყველას მიყვარს, ყველას გვსიამოვნებს შემოსავლები, მაგრამ გააჩნია რა გზით შემოდის და როცა ასე კარგი გზით შემოდის ეს თანხები, ხო, ამაზეც რატომ უნდა ვთქვათ უარი, მე ძალიან გამკვირვებია. ანაც არ აქვს მნიშვნელობა $500 ვიღებთ, მაინც $10 ვიხდით საწევროს, $1000 ხელფასი გვაქვს, მაინც $10 ვიხდით, ავედით 4000-ზე, 8000-ზე და ასე შემდგომ, მაინც $10 ვიხდით. მსგავსი კომპანია ნამდვილად არ არსებობს დედამიწის ზურგზე. აი აქ ხა ინფორმაციები თუ არ შედები, ქალბატონო ციცი ინგა ფარტენაძე მახსოვს ინგა თუ ხარ ხაზზე თუ შეიძლება გამოჩდი გახსენი მიკროფონი და ერთხელ ერთ-ერთ კომპანიაზე მახსოვს ასეთი მოსაზრება რომ რაც უფრო მაღლა ადიოდი სტატუსებზე თუ ხელფასებზე რაღაცა გაკვდებოდა არ მახსოვს ზუსტად თუ შეიძლება თავად იტყვი უფრო სწორად ინგა აქ იმყოფები ინგა თუ შეიძლება გახსენით მიკროფონი მეტყობა შეფერხება აქვს და ვერ ხსნის მიკროფონს. კი, ესე მახსოვს რომ ერთ-ერთ კომპანიაში ეს ქალბატონი ამბობდა რომ პირიქით რაც უფრო მაღალ ხელფასს ვიღებდი, მით უფრო მეტი მეჭრებოდა იქიდან სხვა კომპანიაშიო. ნუ ასეთი მსგავსი სიტუაციები ხშირად ყოფილა. აი, ვინც ყოფილხარ სხვა კომპანიებში, ასევე შეგიძლიათ ესეთნაირად თქვენი მოსაზრება თქვა, თუნდაც ქალბატონო ციცი თქვენ ხო იყოფებოდით სხვა კომპანიაში, როგორ იყო ეს ამბავი? კი, რა თქმა უნდა, ვიმყოფებოდი სამწუხაროდ და ყოველთვის, რა თქმა უნდა, იქ გვეუბნეოდნენ, რომ უფასო არის რეგისტრაცია, მაგრამ ყოველ თვე $250 ვიხდიდი მე. ყოველ თვე 50 ქულის აქტივაცია უნდა გამეკეთებინა, ხოლო და მხოლოდ კომპანიისთვის და 50 ქულის შემდგომ ვიწყებდი შენს პირად შემოსავალზე მუშაობას. და იყო შემთხვევა, რომ ღამის 12 საათს თამადე უნდა მომესწრო მე და ის ქულები შემესრულებინა ერთი ქულა, მხოლოდ ერთი ქულა, 4 და 5 ქულაზე არ არის საუბარი, ერთი ქულაც რომ კლებოდა, მე სტატუსიდანაც ვარდებოდი და რა თქმა უნდა ხელფასი არც ერთ ქსელურ მარკეტინგში არ არსებობს. ქსელურ მარკეტინგში ხელფასის სიტყვა არ არსებობს. იქ ვიყავით დამოკიდებული ჩვენი გაყიდვების შედეგად აღებულ თანხაზე, მაგრამ იმ შემთხვევაშიც კი მთელი ნაშრომი ჩამეყრებოდა წყალში, ერთი ქულაც რო დამკლებოდა. ამიტომ იძულებული ვიყავი, რომ შეკვეთა გამეკეთებინა და დამედო სახლში და დღესაც უამრავი პროდუქტი წვია მე იმ კომპანიის სახლში, იმიტომ რომ თუ არ შევიძენდი, კლიენტი უნდა მეშოვა, კლიენტს თუ ვერ ვიშოვდი, ამ შემთხვევაში მე ვიძენდი. რომ ის თანხები არ დამეკარგა და ამ კომპანიას ვერ შევადარებ, რა თქმა უნდა. ეს მეგა კომპანიაა, ტოპ კომპანიებს შორის მეგა კომპანია და ის კომპანიები საერთოდ არ მოვა ამასთან. რადგან აი მართლა ზღაპრულ გარემოში ვიმყოფებით, აი დღემდე ვერ ვიჯერებ, დღემდე რომ საუბრობ, ხო უკვე გავედი ხელფასზე და ყოველთვის მე კომპანიიდან დარიცხული თანხით ვიძენ პროდუქტს, არა და მთელი ოჯახი ვსვავთ ჩვენ ამ პროდუქტის გარეშე არ შეგვიძლია. იმიტომ რომ რასაც ქვია ეს პროდუქტი მაძლევს მე ჯანმრთელობას, ასევე ჩემს ქმარშვილს და ვერანაირად ვერ ველევი და ვერ შეველევი, მაგრამ ჩემი ჯიბიდან ბედნიერება ის არის, რომ არასოდეს არ შემიძენია და იმ კომპანიაში პირიქით სახლიდან გამქონდა ფული. და არის სხვაობა თუ არა და აქ ვიხდით თვეში $10 და ხელფასიც მაქვს მე მოვიყვან არ მოვიყვან, რა თქმა უნდა, ყიდვა-გაყიდვა ხო არ მევალება და ეს ბედნიერებაა და ის საშინელი და მტანჯველი ქურლებიც რომ არ არსებობს, ესეც დიდი ბედნიერებაა. ამავე დროულად მე ის ჩემი კუთვნილი ხელფასი რაზეც გავედი, ის ხელფასი მეძლევა და უფრო მეტიც მზარდია ყოველთვე, რა თქმა უნდა, სტრუქტურიდან გამომდინარე, თუ როგორი ოჯახის სტრუქტურა მყავს მე შექმნილი, მოწვეულის მოწვეულები როგორ მუშაობენ, აი იმის მიხედვით მე
უფრო მზარდი არის ჩემი ხელფასი. ასე რომ უკვე თვლა არ აქვს, რამდენჯერ შევიძინე პროდუქტი და ყოველთვის კომპანიიდან დარიცხული თანხებით. ანუ თანხა ცალკე მაქვს, ყოველკვირეული, ყოველთვიური და პროდუქტი ცალკე მაქვს. მთლიანობაში არ მიანგარიშია თვეში რამდენი გამომდის. 101 მიანგარიშებია, მაგრამ საკმაოდ ძალიან ბედნიერი ვარ და კმაყოფილი. და ბედნიერება ისიც, რომ შემიძლია დავეხმარო სხვა ადამიანებს ფინანსურად. იყვნენ ისინიც ბედნიერები და იყვნენ ჯანმრთელები. ამაზე მეტი ბედნიერება რა უნდა გინდოდეს ადამიანს. შენ თვითონაც ბედნიერდები და სხვასაც აძლევ შანსს, რომ გამოვიდეს ამ სიძუხჭერის მარწუხებიდან, იყოს ბედნიერი და ამავდროულად ჯანმრთელი. გაიხარეთ, ქალბატონ ციცი, ჩვენი ხა სტუმარი გვესწრება, ჩვენი ერთ-ერთი პარტნიორია ოქროს სტატუსში და მინდა შეკითხვა დაუსვა. Госпожа Егиана, приветствую вас. Вы на связи? Да, добрый вечер. Добрый вечер. Добрый вечер. Мы сейчас говорим, мы очень рады вас здесь видеть. Хочу задать такой вопрос, вам как раз кстати, вы подошли. Хочу задать такой вопрос, что вы скажете о продукции компании и вообще о компании, какое впечатление у вас во всем об этом, я переведу вас. მე ხა შევეკითხე კომპანიის შესახებ, როგორი წარმოდგენა გაქვთ და პროდუქცია რა სიტყვით მეთქი. Если можно, пожалуйста. Я, конечно, извиняюсь, потому что я не была готова, что вы мне дадите слово, но все равно я скажу несколько слов. Я очень рада, что я узнала эту компанию, потому что нигде вот такой компании никогда нигде не было. У нас очень много компаний в Азербайджане, но вот прототипа такого не было и нет. Хотя я многих компаний знаю. И вот продукции тоже. Я хочу сказать, что вот сейчас например, я вообще по натуре не очень-то к себе очень серьезно отношусь, потому что я принимаю БАДы не очень-то серьезно. Но несмотря на все эти неответственность, все равно я получила прекрасные результаты. Переведите, пожалуйста. ეხლა ორი სიტყვით გადავთარგმნი, რაც თქვა ქალბატონმა, მე ძალიან ბევრ კომპანიებში ვარო ნამყოფიო და ნამუშევარიო, ერთ-ერთი ვიცი, რომელ კომპანიაში იყო ის ციმბირული ჯანმრთელობა, აქებენ ძალიან სხვადასხვა შორის ამ კომპანიის პროდუქციას და ასევე სხვადასხვა კომპანიებშია ნამუშევარი ეს ქალბატონი, მაგრამ მე ასეთი კომპანია ჯერ არასოდეს არ მინახია და არასოდეს არ შემხვედრიაო და ნუ პროდუქციაც იგივე გამოხმაურება იყო მისი მხრიდან და ამბობს ამ ესეთ რაღაცას, რომ მე საერთოდ ძალიან ესე ვთქვათ პესიმისტურად ვიყავი განწყობილი ბიოდანამატებთან დაკავშირებითო, მიუხედავად იმის, რომ ნამუშევარი ვარ ასეთ კომპანიებშიო და არასოდეს არ უყურებდი ამას სერიოზულად, უფრო ფინანსების გამო ვიყავიო, თუმცა ახლა მე რამდენადაც ვიცნობ ამ პიროვნებას, ფინანსები იქ დიდად ვერ გამოიმუშავა, რა თქმა უნდა. და თვითონაც ამბობს ამას, მაგრამ ამ პროდუქტმა სერიოზული შედეგი დამიდო, ეს ქალბატონი ფაქტიურად ვერ მოძრაობდა და ამ პროდუქტის შემდეგ ფაქტიურად არათუ მოძრაობს, არამედ დარბის უკვე. აი ესეთი შედეგი ვიცი ამ ქალბატონის მის პრეზენტაციებს ხშირად ვესწრები და იქიდან გამომდინარე ვიცი როგორი სიტუაცია და მანაც ეს თქვა, რომ ძალიან მაგარი შედეგი დამიდო. Спасибо вам большое, госпожа Егиана. Это вам спасибо, что вы меня пригласили. Вам спасибо, что я вообще вас узнала, вас всех узнала. Хотя меня никто не знает, наверное, но я вас многих знаю. Каждый раз я наблюдаю за вами и за вашими лидерами. Они все великолепные. Я вообще-то стараюсь учиться у вас, потому что, несмотря на то, что я ничего не понимаю на грузинском, хотя у меня зять грузин, у меня сестра замужем за грузина, в Грузии живет. Но все равно, да. Это плохо, что я ничего не понимаю, но я вашу энергию чувствую. Я чувствую, что как вы любите компанию, как у вас вот лицо, прям когда вы рассказываете о компании, сияет. Вот это радует. Спасибо вам за это. Конечно, я бы рассказала бы многое, хотя я не русскоязычная,
я училась на азербайджанском языке, на родном своем языке. Я могу рассказать на азербайджанском, так как вы не понимаете мой язык, поэтому вот могла бы еще ярче рассказать и интереснее рассказать на родном языке. Поэтому вот не получилось так, как мне хочется. Но все равно я думаю, что я у вас буду выступать, одну презентацию сделаю. Ну, наверное, не скоро, но сделаю, обещаю. Спасибо за внимание. Спасибо большое. Спасибо. Наверное, Нана вышла. Да. Интернет проблема. Да. Ушла чуть-чуть. Но из вас никто не сможет меня перевести на грузинский? Извиняюсь, маленькие помехи были. Последнее, что вы сказали, я не услышала. Отключилась я, к сожалению. Ну, я сказала, и можно я доскажу? Да. Я сказала, что, ну, конечно, мне бы хотелось бы выступать, или не выступать, просто рассказать все на азербайджанском языке, так как я не русскоязычная. Хотелось бы все рассказать все ярче, интереснее, но так как у меня меньше слов в запасе, поэтому вот не получается так, как хочется. Но пока что вот так вот. Но я обещаю, что буду у вас одну презентацию сделаю. Все хорошо, спасибо вам большое. Ваша энергетика по-любому чувствуется, вы неважно там на азербайджанском или на русском, все равно мы чувствуем, что вы очень любите Ливгуд, что вы с нами, и спасибо вам за эти добрые, теплые слова. Желаю вам успехов, здоровья, счастья и всего самого-самого лучшего. მოკლედ მე სამწუხაროდ გავეთიშე, ყველაფერი ვერ გავიგე, რაც თქვა ქალბატონმა, ერთი ის მოუსწარი, რაც თქვა, რომ მე ვწუხარო, რომ არ ვიციო ქართულიო, სიძე მყავს ქართველიო, ჩემი და საქართველოშია გათხოვილიო, მაგრამ ძალიან წუხარ რო არ მესმის თქვენი ენა, იმიტომ რომ როდესაც გისმენთ, მე ყველას გიცნობთო, სამწუხაროდ არ ვიცი თქვენ მიცნობთ თუ არ მიცნობთ, მაგრამ მე ყველას გიცნობთო, ფაქტიურად საქართველოს ხაზიდან წამოვიდა ჩვენი ხაზი აზერბაიჯანისო, აზერბაიჯანელი ვარ მე ეროვნებითო, საკმაოდ დიდი სტრუქტურა ყავს ამ ქალბატონს უკვე აზერბაიჯანში, თუმცა საქართველოსდან შევედით ამ აზერბაიჯანსით, ასე ვთქვათ. და ამიტომ თქვენი ენერგეტიკა იგრძნობაო ყოველთვის მიუხედავად იმის, რომ მე არ მესმის ენა, ყოველთვის შემოვდივარ თქვენს პრეზენტაციას და ამ ენერგეტიკით ვიკვებებიო და შემდეგ თავისთავად ალბათ ჩვენგან ეს ენერგეტიკა გადააქვს თავის ჩატში და იქ უკვე ასე ვთქვათ ამხნევებს თავის მოწვეულ ადამიანებს და თავის სტრუქტურას. მოკლედ მადლობას გვეუბნება, რომ თქვენ გამაგებინეთ ამ კომპანიის შესახებ, თქვენგან შემოვიდა ეს კომპანია, უღრმესი მადლობა და ბედნიერი ვარ იმით, რომ ამ კომპანიაში ვიმყოფებიო და ყველას გვიხდის მადლობას. დაახლოებით მოკლედ გადმოგეცით ის ინფორმაცია, რაც მე მოვასწარ და გავიგე და მე კიდევ ვისაუბრა, თუმცა მე ტელეფონი გამეთიშა და ვერ გავიგე რა თქვა სამწუხაროდ. არა, ნანო, აი ეგ ისაუბრა ბოლოს ეგ თქვა, რაც შენ უკვე გადათარგმნე. მოულოდნელი სტუმრობა იყო, არც ველოდი, ეხლა სპონტანურად დაუსუკითხა, თვითონაც გაკვირვებული დარჩა. ძალიან გაგვიხადა, რომ შემოვიდა. ხო, და მინდაო, რომ აუცილებლად თქვენთან რომ მიყოს, კარგი იქნება აზერბაიჯანულად ვისაუბრო, იმიტომ რომ ბევრად უფრო, ასე ვთქვათ, ხორცშესხმული და ლამაზად ვიტყვი სათქმელსო, სამწუხაროდ რუსულიც არ არის ჩემი საკუთარი, ჩემი ენა, ამიტომაც მიჭირს რუსულადაც ჩემი შინაგანი განწყობის გადმოცემა, როგორიც გამაჩნია, რაც გულში მაქვსო. და ამიტომ თავისთავად ერთხელ მინდა დავესწრო თქვენთან და ჩავატარო პრეზენტაცია და ჩემი ეს თელი სიყვარული ლივგუდის მიმართ თქვენთან ერთად გამოვხატო. აი ეს თქვა მერე ბოლოს. სიამოვნებით. ისე რომ ერთ-ერთი პრეზენტაცია გველოდება ამ ქალბატონისგან. ძალიან გაგვიხადა. არასკებ ჩაატაროს. სთხოვე აბა.
ნახოთ, დაველაპარაკები შემზადება უნდა ალბათ და იტყვის თვითონ ალბათ რა დღეს უფრო მოახერხებს ამას. ძალიან ძლიერი ლიდერია სხვათა შორის, ძალიან ძლიერი. მადლობა ჩვენგან ნანიკო მოუხადე, დიდი მადლობა, რომ ესეთი სტიმულს გვაძლევს და უფრო მეტად გვაძლიერებს მაგისი ესეთი შემართება. Госпожа Игиана, все вас благодарят за такие теплые слова, за доброту, за вот эту энергию, которую вы сейчас занесли в наш чат, и с большой любовью желают вам всего самого-самого лучшего. И я желаю вам всего того же. Желаю, чтобы все были счастливы, все были здоровы, чтобы у вас самые огромные чеки были вообще во всем мире, чтобы и в Грузии, и в Азербайджане. Спасибо Чтобы большое. бизнес в Урхоме наши не надо там. მეც ასევე გისურვებ ყველაფერს საუკეთესოსო, ყველაზე დიდი ჩეკები, დიდი ხელფასები იყოსო აზერბაიჯანში და საქართველოსშიო, რომ ვიამაყოთ ამ ხელფასებითო. გისურვებთ ყოველივე კარგსო, ჯანმრთელობას და ყველა სიკეთესო. პატივცემულო სტუმრებო, თუ გაქვთ კითხვები, კვლავ გელოდებით. მე მგონი არავის არის ქალბატონი მაია. გისმენთ ქალბატონო მაია? გისმენთ, მიკროფონი გახსნილი გაქვთ, ახლა თქვენ დააწექით მიკროფონს კიდევ ერთხელ და მაია, ასე წერია. გისმენთ? რა ხდება, რატომ ვერ ვესაუბრობთ ხალხი? მიკროფონების პრობლემაა თუ რა? ქალბატონო მაია, ვერ ახერხებთ საუბარს თუ რა ხდება? ანუ ჩვენი მხრიდან გახსნილია მიკროფონი და ახლა თქვენ უნდა დააწვეთ კიდევ ერთხელ, ქალბატონო მაია. როგორც ჩანს ვერ ახერხებს. მგონი გვიანია და დავამშვიდობოთ უკვე სტუმრებს. ქალბატონო ნინო, ნამდვილად უღრმესი მადლობა მინდა მოუხადო პირველ რიგში მოწვეულ სტუმრებს დროის დათმობისთვის და ნამდვილად არ უნდა დაკარგოთ არც ერთი წუთი და დავიწყოთ ახალი წელი კომპანია ლინკულთან ერთად. შემოკარგებო. უღრმესი მადლობა პარტნიორებს, ჩვენ საოცარ გუნდს. დაგემშვიდობებით, პარასკევს 22 საათზე სხვა პრეზენტატორი წარდგენს კომპანიის შესახებ პრეზენტაციას. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ. ასევე ჩემგან მადლობა თქვენ, ქალბატონო ნინო, ყველა მონაწილეს უღრმესი მადლობა, госпожа Игиана, вам огромное тоже спасибо. გისურვებთ საუკეთესო დღეებს, თვეებს, წლებს ლივგუთთან ერთად. წარმატებას გისურვებთ, ბედნიერებას, სიხარულს და ყოველთვის ლამაზ ემოციებს, რომლითაც იქმნება ფაქტიურად პატარ-პატარა ბედნიერებები. პატარ-პატარა ბედნიერებები კი არის ერთი დიდი უშველებელი ბედნიერება. მიყვარხართ ყველა, კარგად ზამდებოდეთ, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ.